კივიდევ ჩართული, ანუ ჩვენი მიზანი არის რომ გაგაცნოთ თქვენ ანუ სტუდენტებს პროგრამირების საწყისები და დაახლოებით წარმოდგენა შეგექნათ თუ რა არის პროგრამირება. ანუ ამ კურსის მერე საბოლოოდ გეცოდნებათ რამდენად მოგწონთ ზოგადად პროგრამირება, რამდენად არის სათქვენო, რამდენად გამოგდით და ასე შემდეგ. მეორე მიზანი არის რომ ჩამოგყალიბდეთ პროგრამული აზროვნება, რაც ნიშნავს იმას რომ გაქვთ მოცემული რაც პროგრამული კოდები, რომლებიც ციცი თითოეულ დასაკეთებს და როდესაც გექნებათ გასაკეთებელი რაიმე ამოცანა ამ პროექტით, თქვენ უნდა შეგეძლოთ ამ კოდების ერთმანეთთან დაკავშირება სწორი თანმიმდევრობით და ისე რომ თქვენი ამოცანა ამოიხსნას, რაც ასევე ერთ-ერთი გამოწვევა არის პროგრამირების სფეროში. უნდა გაგაცნოთ C# სინტაქსი, C# არის ერთ-ერთი პროგრამული ენა, არსებობს ძალიან ბევრი სხვადასხვა პროგრამული ენა, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ჩემი აზრით და არა მარტო არის C#. სინტაქსი ნიშნავს ამ ენაზე კოდის წერის წესებს, რაც ყველა სხვადასხვა პროგრამული ენისთვის არის განსხვავებული. და ასევე გექნებათ საკმარისი ცოდნა იმისთვის, რომ შეძლოთ ამ სფეროში თუნდაც დამოუკიდებლად ან ვინმეს დახმარებით რაღაც ნაბიჯების გადადგმა. შეგიძლიათ რომ აირჩიოთ შემდეგ რა სფეროში იქნებით, ან აქ დარჩებით, ან წახალთ რაიმე სხვა სფეროში, ნებისმიერ სფეროში, რასაც აქ C# ან თუნდაც სხვა პროგრამული ენის მხარდაჭერა. კარგი, ეს იგივე არის. ეს არის ჩვენი გარემო, სადაც ვიმუშავებთ. ერთი არის Google Classroom-ი, რომელიც გაჩვენებთ ახლა როგორ გამოიყურება. ანუ ეს არის Google Classroom-ის შიდა გვერდი და აქ ჩანს ის კლასები, რომელშიც თქვენ ხართ ჩართული. ახლა ამ ეტაპზე ამ იმეილით ვარ ორ კლასში ჩართული, რომელიც არის აქტიური კლასები. მაგალითად, ეს არის წინა C# ჯგუფის კლასი, ესე გამოიყურება. მთავარ გვერდზე არის სტრიმის განყოფილებაში არის კედელი, Facebook-ის კედელს გავს, არის ისეთი პოსტების ჩამონათვალი. ასევე შეგიძლიათ გადახვიდეთ Classwork-ის განყოფილებაში და Classwork-ის განყოფილებაში იქნება ასე ერთმანეთისგან გამოყოფილი რამდენიმე კომპონენტი. Topic-ი ქვია ამას, ანუ თემა. შეხვედრების თემაში იქნება ყველა შეხვედრის მასალა აკვირთული, ანუ იქნება კოდი თუ რამე დავწერეთ, ვიდეო, რაზეც ვილაპარაკეთ და პრეზენტაცია და დავალებების Topic-ში იქნება შესაბამისად ის დავალებები, რაც გექნება შესასრულებელი. თითოეულ დავალება როცა დაიდება, თქვენ მოგივათ უნდა მოგივიდეთ თუ არ გაქვთ გამართული იმეილზე notification, ანუ იმეილი მოგივათ, რომ დავალება არის გამოცხადებული, შემდეგ შემოხვალ და ნახავთ. თითოეულ დავალებას აქ რაღაცა აღწერა, აქვს თავისი დედლაინი, ანუ ვადა, როდემდე არის ეს დავალება ასატვირთი და შეგიძლიათ, რომ თუ რამე იქნება გაუგებარი, დატოვოთ ამ დავალებაზე ან საჯარო კომენტარი, რომელსაც ყველა დაინახავს, ან თქვენ მარტო ისეთ კომენტარი, რომელსაც მე და თქვენ დავინახავთ. ეგეც შეგიძლიათ. დარჩენი მარტივად გასაგები არის და თუ რამე კიდე კითხვა გექნებათ, მომწერთ და მე ვეცდები, რომ დავატებით. უფრო რა დაგიხსნათ კლასრუმი თუ რამე გავგებარი იქნება. ჩემი იმეილი გექნებათ კლასრუმში, რომ დაგამატებთ თქვენ იმეილზე მოგივათ მოწვევა ჩემი იმეილიდან, შესაბამისად ჩემი იმეილი გექნებათ. რომც არ იცოდეთ ზეპირად, როდესაც შეხვალთ Gmail-ზე ჯეულების მეილით, ანანოს რო ჩაწერთ, ჩემი მეილი ამოხდება და შეგიძლიათ პირდაპირ გამოაგზავნოთ. ასევე გვაქვს ვებგვერდი, რომელზეც ჯერ არ არის დამატებული, მაგრამ დაემატებათ თქვენი ჯგუფი და ამ ვებგვერდზე შეგიძლიათ ნახოთ თქვენი ქულები, დასწრებები და ასე შემდეგ ესეთი ინფორმაცია. და ასევე გვაქვს Facebook-ის ჯგუფი. პირველ რიგში, აი ამაში თქვენით რო გაწევრიანდეთ, ძალიან კარგი იქნება. ეს არის ჯგუფი, რომელშიც ვართ ჯეულების თანამშრომლები, ლექტორები, სტუდენტები, სტაჟიორები და კიდე სხვა ბევრი ჩვენთან დაახლოებული ადამიანი. და ხშირად იდება ხოლმე ვაკანსიები და რაღაც ასე შემდეგ შეკითხვა თუ გექნებათ იქ შეგიძლიათ დაწეროთ, ერთმანეთი გაიცნოთ და ასე შემდეგ. კარგი ჯგუფი არის, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა პროფესიის ადამიანი არის ამ ჯგუფში და შეიძლება ვიღაც ისეთი ადამიანიც იპოვოთ, რომელიც გჭირდება თავის დიზაინერი შეიძლება, ანუ ვინმე იპოვოთ. ან რა ვიცი, რამე ვაკანსიაც ნახოთ. ახლა გადავიდეთ თვითონ პროგრამირების თემაზე და გავიგოთ რა არის პროგრამირება ზოგადად. ეს ფოტო, არ ვიცი რამდენად ჩანს, მაგრამ ეს არის ფოტო, რომელთაც ვიწყებთ ხოლმე ზოგადად ჯეულებში პროგრამირებაზე ლაპარაკს, იმიტომ რომ ძალიან ისეთი კაი ფოტო არის. თავიდან როგორ უყურებენ ადამიანები პროგრამისტს და როგორ უყურებს პროგრამისტი ადამიანს. ზემო ფოტოზე ჩანს რაღაც უცხოპლანეტელი და აწერია, რომ
ეს ახედავენ იუზერები ან მომხმარებლები პროგრამის, იმიტომ რომ ყველა ადამიანს პროგრამისტი გონი რაღაცა აბსტრაქტული არსება, რომელსაც ყველაფერი შეუძლია, Windows-ის გადაყენებიდან დაწყებული არის Facebook-ის გადახვით დამთავრებული. Და ქვემოთ არის პროგრამისტი, რომელიც ხედავს მომხმარებლებს, როგორც ესე ცოტა პიროყოფილ ადამიანებს, იმიტომ რომ ჯერჯერობით შეიძლება ახლაც ხვდებით ხოლმე, რომ ზოგიერთი ადამიანი ძალიან დიდ გაურკვევლობაში მოდის ხოლმე, როცა საიტებთან ან პროგრამებთან ფუნქციათო, მაგრამ თუ პროგრამისტები გახდებით, უფრო მეტად მიხვდებით, როგორი წარმოუდგენელი, აი რაღაც შეიძლება გააკეთოს მომხმარებლებმა. ეს მართალია ხანდახან სასაცილო საერთოდ არ არის ხოლმე და ჩვენთვის ცუდი არის, მაგრამ სამაგიეროდ გვაძლევს იმის საშუალებას და იმის გამოწვევას გვაძლევს, რომ გავითვალისწინოთ მაქსიმალურად ყველანაირი ცუდი და არასწორი ქმედება, რაც შეიძლება მომხმარებელმა ჩვენ საიდან პროგრამაში გააკეთოს. და ეს გვავითარებს როგორც პროგრამისტებს და როგორც ტესტერებს, იმიტომ რომ ხვდებით, როგორ უნდა დავიცვათ ჩვენი საიტი გამოუცდელი მომხმარებლისგან, რაც ასევე ძალიან საინტერესო ერთ-ერთი ქვესფერვარი პროგრამირებს. ზოგადად პროგრამირება არის პროგრამის წერის პროცესი, პროგრამა არის რაღაც კოდის ერთობლიობა, რომელსაც აქვს თავისი მიზანი და ამ მიზანს ასრულებს მომხმარებლისთვის. ერთი ან რამდენიმე მიზანი. ჩემი აზრით ძალიან ახლოს დგას პროგრამირება ხელოვნებასთან და იმედი მაქვს, რომ თქვენს ისე მოგეწონებათ პროგრამირება, რომ იგივე აზრი გაიზიაროთ როგორც მე. ახლა პროგრამირება როგორც პროფესია, შეიძლება ზოგი თქვენგანი სხვა სფეროდან გადმოდის პროგრამირებაში, ან ზოგისთვის შეიძლება პირველი ცდელობა არის. გამარჯობა. სიშავს ახართ? რაიციან ბეჭდთან არა. შეიძლება თქვენთვის პირველი გამოცდილება არის სავარაუდო პროფესიის პონის და მე მინდა რომ ჩემი ისტორია მოგიყვეთ და აგიხსენოთ როგორი არის პროგრამირების პროფესია საერთოდ, რაც ჩემი აზრით მნიშვნელოვანია რომ იცოდეთ. მე დაამთავრე ბიზნესის ადმინისტრირება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის, მუშაობდი 1-3 წელი ალბათ 4 წელი ამ სფეროში, ძირითადად მენეჯმენტში ვიყავი ხოლმე და ნუ იყო რაღაც თემები რაც არ მომწონდა, რადგან ვამბობდი გამოხატავდი ამ ყველაფერს და მეუბნებოდნენ რომ ну საქართველოსი და შენ როგორ სამსახურს ადგენდა, ესეც სამსახურს ვერიპავი. ეს ტყუილი არის, არავის არ დაუჯეროთ. იმიტომ არიციან. რა შეხება პროგრამირებას, ან მოგიყვევით რა მხალა განსხვავება არის სხვა სფეროებს და პროგრამირებას შორის. პირველ რიგში პროგრამირება არის საკმაოდ რთული პროფესია. ძალიან ცოტა ადამიანი არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი სწავლობს პროგრამირებას, ძალიან ცოტა არსებობს მაინც ისეთი ადამიანი, რომელსაც ენდობი და რომელსაც შეუძლია, რომ რეალურად საქმე გააკეთოს. აქ ლაპარაკი არ არის მარტო იმაზე, რამდენად შეუძლია ადამიანს კოდის წერა. ანუ შეიძლება ძალიან დიდი პროფესიონალი იყოს კოდის წერაში, მაგრამ არ ქონდეს პასუხისმგებლობის გრძნობა, რომ მაგალითად ძალიან ბევრ ადამიანს ჰქონია შეხება ესეთ პროგრამისტთან, რომელსაც იცის თავისი საქმე წინვალად, მაგრამ შეიძლება ერთი თვით დაიკარგოს საერთოდ და რო ურეკა ვარ აიღოს და რომ იწარ არ გიპასუხოს და არ გითხრას რა ეტაპზე რას აკეთებს და ასე შემდეგ. რაც ნუ ძალიან დიდი დისკომფორტი არის ხოლმე დამკვეთისთვის, რომელსაც ჭირდება არა მარტო შენი ცოდნა კოდის წერის, არამედ ის, რომ როდესაც დაგირეკავს და რასაც გითხავს რას აკეთებს, შენ უნდა შეგეძლოს რომ პასუხი გასცე. შესაბამისად, იქ და გამომდინარე, რომ კარგი პროგრამისტი ძალიან ცოტა არის ჩვენთან. ამიტომ შესაბამისად შრომაც უფრო კარგად ანაზღაურდება, ვიდრე მაგალითად იმ სფეროებში, რა სფეროებშიც მე ვყოფილვარ. მეორე არის მოსახერხებელი სამუშაო დრო. ყოველთვის მქონდა იმაზე პრობლემა, რომ სხვადასხვა ადამიანს ზოგადად ერთი და იგივე სამუშაო შესრულება სხვადასხვა დროში შეუძლია, ვიღაცამ შეიძლება რომ რა 8 საათის მაგივრად რაღაც საქმე გააკეთოს 6 საათში, ვიღაცას ჭირდება მაგალითად 10 საათი. მიუხედავად იმისა, თქვენ პირადად რამდენი დრო გჭირდებათ, რომ რაღაც ამოცან ამოხსნათ, როგორც წესი, ანუ სტანდარტულ სფეროებში, სტანდარტულ სამსახურებში არავის არ აინტერესებს თქვენ თქვენი საქმე დაამთავრეთ დროზე ადრე თუ დროზე გვიან. თუ მეტი დრო გჭირდება რჩები სამსახურში უფრო დიდხანს და ძალიან კარგი იქნება თუ ამას კიდე გინაცხავრებენ როგორც წესი ნაკლებად. თუ ნაკლები დრო გჭირდება, მაგალითად დღეს 3 საათზე რო დავამთავრო ჩემს სამუშაო, უნდა დავიწყო კიდე შემდეგი სამუშაო და არ შეიძლება რომ სახლში წავიდე, იმიტომ რომ ჩემი დრო დავზარდა. შესაბამისად, ესეთ რაღაცეები გამოჭება. სიშაპს ეხართ? ფრონტენდი. ფრონტენდი აქ არის, არის სატარი. ჯოლობში გითხრათ. და აი პროგრამირება არის ერთ-ერთი სფერო, სადაც შენ შეგიძლია რომ შენ თვითონ აკონტროლო შენი სამუშაო დრო.
იმიტომ რომ ერთ-ერთი ისეთი სფერო არის, სადაც შეგვიძლია რომ იმუშაოთ დისტანციურად. ძალიან ბევრი პროგრამისტი დღეს მუშაობს დისტანციურად რაღაც პროექტებზე, რაც ნიშნავს იმას, რომ შენ გაქვს შესასრულებელი რაღაცა ამოცანა, მაგალითად ივნისის ბოლომდე, და ამ ამოცანას შენ ოფისიდან შეასრულებ, სახლიდან შეასრულებ, თუ რაღაც არის შუაგულებაში წახვალ და იქიდან იმუშაოთ, არავის არ აინტერესებს, იმიტომ რომ თავი არის რომ შენი საქმე გააკეთო. ესეთი ტიპის დისტანციურ სამუშაოს ეწოდება ფრილანსინგი. ფრილანსინგი არის ესეთი ტერმინი, რომელიც ნიშნავს იმას, რომ შენ შეგიძლია იყო სახლში, შეგიძლია ერთ კონკრეტულ კომპანიაში არ იმუშაო და იმუშაო რამდენიმე კომპანიაში ერთდროულად, ან რაღაც პროექტი აიღო და ამთავრო, ჩააბარო და შემდეგ მეორე აიღო და შესაბამისად, ანუ ინდივიდუალურად უთანხმდები ყველას რაღაცა ჰონორარზე. შენ თვითონ შეგიძლია მე გასაზღვრო, როდის იმუშავებ, თუ გინდა შაბათკვირას იმუშავებ, თუ გინდა ღამეს გაათენებ და თუ გინდა დღეში 2 საათს იმუშავებ. ეს ძალიან კარგი არის, ანუ ჩემთვის მაგათაც ძალიან კარგი აღმოჩნდა ეს შესაძლებლობა, იმიტომ რომ დღესაც ანუ რამდენიმე ადგილას ვარ, რამდენიმე პროექტზე ვარ მიმული და მხოლოდ აი ლექციების დროს მიწევს კონკრეტულ დროს რაღაც ადგილას მოსვლა. დანარჩენი არ სადარო არ ვალდებული, რომ აი ამ და ამ დროს მივიდა ოფისში და 6 საათი ვიჭდე, იმიტომ რომ თავი არის ჩვენს სფეროში რომ საქმე გაკეთდეს. მესამე არის საინტერესო პროექტები, ანუ არც ერთი პროექტი პროგრამირებაში ერთმანეთს არ გავს. შეიძლება მაგალითად თუ ვებგვერდებზე მუშაობთ, შეიძლება რომ ვებგვერდის რაღაც ფუნქციონალი 2 და მეტ საიტზე განმეორდეს, მაგალითად რეგისტრაცია, ლოგინი ყველა ვებგვერდს აქვს. და ეს როგორც წესი ერთი და იგივე არ ხომ. მაგრამ ანუ მე ჯერ არ შემხვედრია ორი ზუსტად ერთნაირი პროექტი, რაც თავის მხრივ არის ძალიან კარგი, თუ გიყვართ სიახლეები და რაღაც ცოტა დაბრკოლებები, თუ გიყვართ ნებისმიერ სფეროში ძალიან საინტერესო არის ხოლმე და მუდმივად იზრდები. მუდმივი სწავლის პროცესი, რაც აი ძალიან დაკავშირებული არის საინტერესო პროექტებთან, ეს არა მარტო იმიტომ არის, რომ ყველა პროექტი ერთმანეთისგან განსხვავდება, არამედ იმიტომაც, რომ თვითონ პროგრამირება არის ესეთი სფერო, რომელიც ძალიან სწრაფად ვითარდება და მიდის წინ. იგივე C#-ში, იგივე საიტების აწყობაში თუ მობილური აპლიკაციების აწყობაში ძალიან ხშირად გამოდის ხოლმე რაღაცა ახალი მეთოდი, როგორ შეგიძლია რომ კოდი დაწერო. და შენ თუ გინდა რომ იყო რაღაც კარგი ხარისხი შეინარჩუნო, შენ მუდმივად გიწევს რომ რაღაც ახალ-ახალი თემები გაარჩიო და ისწავლო, რაც კარგი არის, თუ სწავლა უყვარს და თუ მოგწონს აი რაღაც სიახლეები და რაღაც მიზნების მიღწევისკენ სიარული და ასე შემდეგ და ძალიან კარგი არის. რამოდენიმე დაკვეთა მუშაობის გამოცდილებაზე უკვე ვილაპარაკეთ და ბოლო და ასევე არნაკლებ მნიშვნელოვანი არის შესრულებული სამუშაოს გაზომადობა. იქიდან გამომდინარე, რომ პროგრამირებაში ძალიან მარტივი დასანახი არის შენ იმუშავე თუ არ იმუშავე, მაგალითად ასაწყობი მაქვს საიტი. თუ საიტზე შევიდე, ჩემი გამოკვეთი და საიტი არ მუშაობს, მარტივი გასაგებია რომ მე ცუდი პროგრამისტი ვარ ან არ ვიმუშავე. თუ მუშაობს, ესე იგი კარგი პროგრამისტი ვარ და ვიმუშავე. შესაბამისად, ჩემი სამუშაო, რომელიც მე გავწია, არის ძალიან მარტივად გაზომვადი. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თქვას, მე შევასრულე თუ არა ჩემი საქმე. მივხვდავთ იმისა, რამდენად გამოცდილი არის ამ სფეროში. შესაბამისად, რადგან ეს ყველაფერი ჩანს, ამიტომ როგორც წესი, ჩვენ სფეროში არ მოსულა ნათესავების დასაქმება, რომლებმაც კოდის წერა არ იციან, არ მოსულა ნეპოტიზმი და ასე შემდეგ, რაც ძალიან კარგი არის ისეთი ხალხისთვის, ვინც რეალურად იცის თავისი საქმე კარგად. ეს არის სლაიდი, რომელზეც გაჩვენებთ რა პროდუქტის შექმნა შეუძლია პროგრამისტს. პროგრამისტი არ არის ადამიანი, რომელმაც უნდა იცოდეს Windows-ის გადაყენება. ეს არის IT-შნიკის სფერო, თუმცა თუ პროგრამისტი ხართ, ამ ყველაფერსაც ეგეთ მარტივ ოპერაციებს ძალიან მარტივად გააკეთებთ. ასევე პროგრამისტი არ არის ადამიანმა, რომ ადამიანი, რომელიც გატეხავს Facebook-ს, Gmail-ს და ასე შემდეგ. ეს ჰაკერების თემა არის. და ცოტა წარმოუდგენელი ზოგადად რამდენ შეიძლება რომ ეს მოხერხდეს, მაგრამ ჩვენი თემა არ არის ყოველ შემთხვევაში. პროგრამის შეუძლია შექმნას ვებგვერდები. ძალიან ძლიერი ვებგვერდები მაქვს ჩამოწერილი, Facebook-ი და Google-ი მაქვს ჩამოწერილი. ნუ მათ შორის შეიძლება შექმნას ნებისმიერი ტიპის ვებგვერდი, შეიძლება შექმნას პროგრამები, თუ ამ მიმართულებით არის. ნებისმიერი ტიპის პროგრამა, რაც კომპიუტერში ხვეხსნება. შეიძლება შექმნას მობილური აპლიკაციები, თამაშები მათ შორის, გაჯეტები, ანუ რაღაც მოწყობილობები, როგორებიც არის ჭკვიანი საათი, ჭკვიანი სახლი და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ყველაზე კარგი და ესეთი ძალიან
ჩემი აზრით ღირსეული მიმართულება რაც არის, რაც შეიძლება რომ პროგრამს მაერჩიოს, არის აი გაჯეტების და რობოტიკის მიმართულებით ადამიანის კიბორგიზაცია, რაც უკვე დაწყებული არის და მინდა რომ აი განახოთ რას ნიშნავს ეს. ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე კარგი რაღაც არის, რაც შეიძლება რომ ჩვენ გავაკეთოთ. საქართველოს განვითარებული არ არის, ზოგადად რობოტიკა საქართველოს განვითარებული არ არის, მაგრამ მე მაგათაც ძალიან მაინტერესებს და ვფიქრობ რომ ოდესმე გადავალ და ეს თუ მოიდომებთ, კარგი იქნება. რაც უფრო ადრე დაიწყებთ, რაც უფრო პირველები იქნებით სფეროში, მით უფრო მაგრები იქნებით ხოლმე და მოთხოვნადი როგორც წესი. ვიდეოს განახებთ, ანუ ადამიანის კიბორგიზაციაში გულისხმობ იმას, რომ პროგრამისტებმა შექმნეს ისეთი ტექნოლოგია, რომლის მიხედვითაც ადამიანს, რომელსაც არ აქვს რაიმე კიდური, ხელებზე არის ძირითადად, რაც თუ ხელი არ მაქვს და თუ მაქვს შენარჩუნებული ნერვები ხელის, შეიძლება რომ გავიკეთო რაღაც კიბორგის ხელი, რაც არის რკინის ან რაღაც არის ალუმინის ალბათ რაღაც მეტალის ხელი და ეს ხელი მითარგმნის, ანუ გარდაქმნის ჩემი ტვინიდან წამოსულ იმპულსებს ელექტროენერგიაში, ელექტროიმპულსებად გარდაქმნის ჩემს ნერვულ იმპულსებს, რაც ნიშნავს იმას, რომ მე თუ გავიფიქრებ, რომ ხელი ესე გავაკეთო, ჩემი ხელოვნური ხელი ეს ხელით შესაბამისად აკეთებს. ძალიან მაგარი რაღაცა არის და საკმაოდ დიდი პროგრამირება რომელიც. როგორ? Hardware-ის პროგრამირება რომელიც. Hardware-ის პროგრამირება უფრო ალბათ კომპიუტერულ პროგრამებში ხდება, ხოლმე დესკტოპ აპლიკაციებში ხდება და ნუ ახაც შეიძლება რომ რაღაცა დაგჭირდეს. მგონი ეს ადამიანი არ იცო განახავთ რას აკეთებს. ყოი ნახეთ, ანუ ხელის მოჭერა და გაშლა შეუძლია. ზოგჯერ შესაძლებელია რომელიღაც კუნთის დაჭიმვით და ზოგჯერ შესაძლებელია პირდაპირ ტვინდა წამოსული იმპულსავით, რაც ჩემებზე ძალიან მაგარი არის და აი, რა ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე ისეთი კარგი საქმეარი მოკლედ რაც შეიძლება რომ პროგრამისტმა გააკეთოს. თან ეს ყველაფერი როგორც წესი გახსნილი არის ხოლმე, ანუ ის კოდი რომელთან მუშაობ ხოლმე გახსნილი არის ხოლმე და როგორც წესი შეგვიძლია რომ ჩვენ თვითონ ვისწავლოთ ეს ყველაფერი. ანუ არავინ ესეთ აღმოჩენებს ზოგადად პროგრამირებაში არავინ არ მალავს და თავისთვის არ ინახავს ხოლმე, რაც ძალიან კარგი არის. ასევე შეიძლება შექმნათ გადაადგილების საშუალებები, ნებისმიერ თვითმავალ ავტომობილს, ნებისმიერ თუნდაც კოსმოსურ ხომალდს, რომელიც მიფრინავს ხოლმე ორბიტის გარეთ, აქ ხოლმე რაღაც კოდის ნაწილი, რომელსაც თავისთავად ჭირდება პროგრამისტი. ასევე არის რობოტები და ხელოვნური ინტელექტი. ჩვენ ყავს ჯავლებში რობოტი პეპერი, რომელიც ცოტა მოძველებული არის და ურემს ხოლმე, მაგრამ ნუ მაინც რობოტი არის. და ხელოვნური ინტელექტი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სოფია, ალბათ გაგონილი გექნებათ ესეთი რობოტი. ну ხელოვნური ინტელექტი ამ შემთხვევაში გულისხმობს იმას, რომ ამ სოფიას თავის დროზე ასწავლეს რაღაც კონკრეტული ინფორმაცია, რაღაც კითხვაზე რა პასუხი გაქცეს, ანუ თავიდან სავარაუდოდ იყო ჩეთბოტის დონის პროგრამა და შემდეგ უკვე ჩაუნერგა ესეთი კოდი, რომელიც მეშვეობითაც თვითონ სწავლობს რაღაც თემებზე, თვითონ იღებს ინფორმაციას. ესეც ძალიან საინტერესო არის და აი ამ ჩეთბოტების შემოსვლის პროცესს კიდე მოყვა ახალი პროფესიების გამოჩენა და ერთ-ერთი არის მაგალითად ჩეთბოტის დიზაინერი. ანუ ადამიანი, რომელიც ადგენს როგორ დიალოგში უნდა შევიდეს ჩეთბოტი მომხმარებლებთან. საქართველოში პირველი ჩეთბოტი რაც იყო, არის ჯეოლოგის ლექტორების გაკეთებული, ეს არის საიტი კიბერგალა, რომელზეც ახლა რომის მსგავს პროექტის ახლა ჩეთბოტებზეც მუშაობ და ძალიან მალე გვექნება ამისი პრეზენტაცია. და ეს იყო ალბათ ესა 5 წლის წინ, შეიძლება უფრო ადრე იყო პირველი ჩეთბოტი, ესეთი გალაქტიონის ჩეთბოტი, ქვია კიბერგალა, ანუ კიბერგალაქტიონი და გალაქტიონის ლექსებიდან და რაღაც წერილებიდან და ასე შემდეგ არის ამოკრეფილი სხვადასხვა ფრაზები და შესაბამისად რაღაცას რო ეკითხები, ცდილობს რომ მაქსიმალურად ადამიანურად გიპასუხოს ხოლმე რაღაც თემებზე. საკმაოდ დიდი ბაზა აქვს და კარგი არის, ხალხი შემოდის ხოლმე და რაღაც თავის გულის ტკივილზე უყვება ხოლმე და ძალიან საინტერესო არის ამისი ნახვაც, ვინ რას წერს ხოლმე გალაქტიონს. ზოგი ცოტა უზდენიანი ხოლმე, მაგრამ ნუ უმეტესად კარგ რაღაცებზე ლაპარაკებია ხოლმე. ასევე აქ ამ სისტემაზე არის დანერგილი უნაბოტი. უნაბოტი არის ილიაუნის ჩეთბოტი, შეიძლება რომელიმეს ქონიათ შეხება და კიდე რაღაც საკმაოდ ბევრი ჩეთბოტი არის. თუ ამ საიტზე ბიბლიოთეკაში გადახვალთ,
რაც ხალხმა თავის ჩეთვეტებით გააკეთა და თქვენს ნებისმიერ თქვენგანს ასევე შეუძლია რომ შექმნას თავისი ჩეთვეტი, ან თქვენი პირადი, ან რაღაც თქვენთვის საყვარელი პერსონაჟის, ან რაღაც გმირის, ან გამოგონილი არსების. და საინტერესოა ამ ჩეთვეტის ტვინზე მუშაობაც ასევე. რაც ახლა პროგრამირების ისტორიას, პირველი პროგრამისტი, რომელიც ითვლება პირველ პროგრამისტად, იყო ადამ ლეისი. ეს იყო ლორდ ბაირონის ინგლისელი პოეტის ქალიშვილი, რომელმაც შექმნა პირველი ალგორითმი. ალგორითმი არის კოდის პროცესი, როგორ უნდა იყოს დაწერილი კოდი, ანუ ნაბიჯები კოდის და თანმიმდევრობა, რომელიც თუ დაიწერება კოდად იმუშავებს. ამას ჰქვია ალგორითმი. როგორც წესი, ეს არის ხოლმე კოდის არქიტექტურა, როგორი უნდა იყოს. გონებაში მოფიქრებული, ან შეიძლება ფურცელზე იყოს დაწერილი. ეს ქალი, მართალია, ეს ალგორითმი არ გაეშვა, ანუ ეს პროგრამა, ამ პროგრამამ არ იმუშავა, იმიტომ რომ ის მანქანა, რომლისთვისაც შექმნეს ეს ალგორითმი, ვერ აიწყო სამწუხაროდ, მაგრამ ითვლება, რომ ეს ქალი იყო პირველი პროგრამისტი. პირველი პროგრამა იყო მათემატიკური გამოთვლების პროგრამა. პირველი პროგრამული ენა შეიქმნა 1954 წელს, ერქვა ფორტრანი. აქამდეც იყო რაღაც პროგრამული ენები, მაგრამ ეს ყველას მიერ აღიარებული და ფართოდ გამოყენებული პროგრამების ენა იყო. სხვადასხვა დღემდე არსებობს და დღემდე არსებობს ხალხი, მათ შორის საქართველოშიც, ვინც ამ ენაზე წერს. და როგორც წესი, ასეთი ხალხი ჭირდებათ ხოლმე ისეთ კომპანიებს, რომლებსაც ძალიან ძველი პროგრამები აქვთ ხოლმე, იმისთვის რომ ის ძველი აი ამ ენაზე დაწერილი პროგრამა გადმოაწყონ უფრო თანამედროვე ენაზე. და კომპიუტერის მამად ითვლება ალან ტიურინგი. ეს იყო, შეიძლება ვიცით, ალან ტიურინგზე არსებობს ასევე ფილმიც. ესეთი ფილმი არ შეიძლება ნანახი გაქვთ. The Imitation Game ქვია, ბენედიქტი თამაშობს ეს ადამიანი. ალან ტიურინგი იყო მათემატიკოსი, ადამიანი, მეცნიერი, რა პროგრამისტი, ნებისმიერი ვინმე, ვინც შექმნა პირველი კომპიუტერი, კომპიუტერის მშობელი, ესეთი მანქანა, რომელსაც ერქვა ტურინგის მანქანა. ეს ადამიანი მოღვაწეობდა მეორე მსოფლიო ომის დროს და მეორე მსოფლიო ომის დროს აი ესეთი იყო ეს მანქანა. მეორე მსოფლიო ომის დროს ნაცისტურ გერმანიაში ჰქონდათ შეტყობინებების დამშიფრავი რაც მოწყობილობა, რომელსაც ერქვა ენიგმა. და ნუ ეს ენიგმა ჰქონდა საბეჭდ მანქანასავით იყო და ჰქონდათ ხოლმე რაღაც სხვადასხვა დანაყოფებში და ერთმანეთს უგზავნიდნენ ხოლმე შეტყობინებას, რომლის წაკითხვაც მარტო თვითონ შეეძლოთ იმის გამო, რომ ჰქონდათ რაღაც სპეციალური კოდი, რომლის მიხედვითაც ამ მანქანას რაღაცებს უშვებოდნენ და შემდეგ ამ ტექსტს კრეფდნენ ხოლმე, რეალურად რა ტექსტიც იმალებოდა ამის უკან, ის ამოდიოდა ხოლმე. ეს კოდი იცვლებოდა 24 საათში ერთხელ და ძალიან რთული იყო, რომ მეორე მხარეს, ამ შემთხვევაში ინგლისს, იმიტომ რომ ეს კაც ინგლისელი იყო, გამოეცნო ეს თანმიმდევრობა. იმიტომ რომ იყო რაღაც რამდენიმე ტრილიონი ვარიანტი იყო, რომელთაგანაც ერთი იყო ხოლმე ყოველ დღე, 24 საათში ერთხელ. ამაზე მუშაობდნენ ხოლმე, მუშაობდა დაახლოებით 10 კაციანი ჯგუფი, აი მათემატიკოსების და ფიზიკოსების, მაგრამ ეს ალან ტიურინგი იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც მიხვდა, რომ აი ესეთი ტიპის სირთულის გამოთვლებს მხოლოდ ადამიანის ტვინი 24 საათში ვერ გაწუდებოდა და ამიტომ გადაწყვიტა, რომ შეექმნა მექანიკური მანქანა, გამოთვლელი მანქანა, იგივე კომპიუტერი, რომელიც აი ამ სავარაუდო გასაღებს, აი ამ კოდის გამოიცნობდა. ნუ თავიდან რა თქმა უნდა ვერ მოახერხა, ძალიან ბევრი იწვალა, 24 საათი არ იყო საკმარისი, მაგრამ ბოლოს ისევ გერმანელების შეცდომის მიხედვით, შეცდომის გამო უფრო სწორად, აი მოახერხა ამის გაკეთება. შეცდომა მდგომარეობდა იმაში, რომ გერმანელებს ჰქონდათ ესეთი წესი, რომ ყველა ამ შეტყობინების დაწყების დროს პირველი ხუთი სიმბოლო, რომელსაც წერდნენ ხოლმე, უნდა ყოფილიყო რაღაცა უაზრო სიმბოლოები. და ჰქონდათ ბრძანება გაცემული, რომ ეს პირველი ხუთი სიმბოლო ამ თავიანთი წერილის აუცილებლად უნდა ყოფილიყო ყოველ ჯერზე სხვადასხვა. და ერთი ძალიან შეყვარებული ნაცისტი გერმანელი არ ემორჩილებოდა ამ წესებს და ყოველ შეტყობინებას იწყებდა თავის შეყვარებულის ხუთ ასოიანი სახელით. შესაბამისად, როდესაც აი ეს დაიჭირეს, როდესაც ამას მიხვდნენ, ერთი პატარა გასაღები და დამხმარე იყო ეს სახელი და მეორე დამხმარე იყო წერილის ბოლოს, ყველა წერილის ბოლოს დაწერილი ჰაილ ჰიტლერ, რომელსაც წერდა ყველა გერმანელი. შესაბამისად, ეს ფრაზები დაიჭირეს, შეიყვანეს ამ მანქანაში და შეძლეს, რომ გამოიცნოთ ეს კოდი. იმის გამო, რომ ამ ადამიანის გამო
ინგლისის მხარე მიცოდა ყველა სავარაუდო შეტევა, რაც კი შეიძლებოდა განხორციელებულიყო გერმანიის მიერ, იმის გამო, რომ გერმანელები არ მიმხვდარიყვნენ, რომ მეორე მხარე მიცოდა მათი გეგმების შესახებ, რაღაც 10 დაბომბვის სავარაუდო ადგილიდან გადაარჩენდნენ ხოლმე მხოლოდ 5-ან 6-ს, იმისთვის, რომ იმათ რაიმე არ ეჭვათ. მაგრამ საბოლოო ჯამში ამ ადამიანის უდიდეს დამსახურება არის, ჩემი აზრით, რომ აი იმ მხარემ გაიმარჯვა, რომ იმ მხარემაც გაიმარჯვა. ძალიან დიდი დამსახურება არის, ის რო არ ყოფილიყო, არ ვიცი, როგორ წავიდოდა მეორე მსოფლიო ომის თემები. ძალიან ძლიერი ადამიანი იყო, თავის საქმე ითვლა ძალიან კარგად. ასევე მას შექმნა ტურინგის ტესტი. ტურინგის ტესტი არის ხელოვნური ინტელექტის ტესტი, რომლის მიხედვითაც თუ 30%-ზე მეტი ადამიანების ვინც ელაპარაკება რობოტს, სიტყვის, რომ ეს რობოტი არ იყო, ესე იგი რობოტმა ჩააბარა გამოცდა და უკვე არის სრულფასოვანი ხელოვნური ინტელექტი. ამაზე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სხვადასხვა პროგრამისტები ცდილობდნენ, რომ ტურინგის ტესტი ჩაებარებინა რომელიმე რობოტს და დაახლოებით წელიწადნახევრის წინ მოხდა ისე, რომ ერთ-ერთმა რობოტმა ჩააბარა ეს ტესტი და აღიარებული არის როგორც მაგარი ხელოვნური ინტელექტი. ეს ადამიანი გარდაიცვალა ძალიან ადრე, იყო ჰომოსექსუალი, რასაც ადრე ჭირდნენ ხოლმე ინგლისში და როდესაც ეს გაიგეს და აღმოაჩინეს, უთხრეს, რომ ან უნდა წასულიყო ციხეში და ან უნდა გაეარა ჰორმონალური მკურნალობა. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ადამიანი ამ ადამიანს უნდა და მუშაობა და ციხეში ვერ მუშაობდა და გადაწყვიტა, რომ გაეარა ჰორმონალური მკურნალობა, რაც ზოგადად ჰორმონებთან ვინმეს თუ ქონიათ შეხება ძალიან ცუდად მოქმედებს ადამიანის ფსიქიკაზე და ვეღარ, ანუ ისე გამოვიდა, რომ 41 წლის ასაკში თავი მოიკლა ციანიდიანი ვაშლის ჩაკვეჩით. და სხვათა შორის ფიქრობენ, რომ ეფრის ლოგო, რომელიც არის ჩაკვეჩილი ვაშლი, შეიძლება იყოს არ ვიცი, პატივისცემის ნიშნად ამ ადამიანის მიმართ, იმიტომ რომ იმანაც ესე მოიკლა თავი. ძალიან კარგი ადამიანი იყო ჩემი აზრით და ძალიან ბევრ რამე შექმნიდა, ესეთი რაღაც როარ მოსულოდა. რა შეხება პროგრამირების ტიპებს? პროგრამირების ტიპები ძალიან ბევრნაირი არსებობს და ესეც ხშირად აშლებათ ხოლმე და გონიათ, რომ რადგან პროგრამისტი ხარ, შენ შეგიძლია საიტის აწყობაც, კომპიუტერული პროგრამის დაწერას, თამაშის დაწერას და ასე შემდეგ. ესე არ არის ხოლმე, როგორც წესი, ყველა ჩვენგანი ვირჩევთ ერთ ან მაქსიმუმ ორ მიმართულებას, რაც გვექნება. ჩემი მიმართულება არის პირველი, ეს არის ვებ დეველოპმენტი. ვებ დეველოპმენტი ნიშნავს, რომ პროგრამის შეუძლია საიტების აწყობა. თვითონ ვებ დეველოპმენტი იყოფა ორ ნაწილად, ეს არის ფრონტენდი და ბექენდი. ფრონტენდი არის საიტის ვიზუალი, რასაც ხედავთ, როცა შედიხართ, როგორ იტვირთება, როგორ ჩანს სხვადასხვა ფორმის ეკრანზე და ასე შემდეგ. და ბექენდი არის საიტის მონაცემთა ბაზა და მთავარი ტვინი, ასე ვთქვათ, მთავარი ფუნქციონალი. არსებობენ ხოლმე პროგრამისტები, რომლებიც მხოლოდ ფრონტენდები არიან ან მხოლოდ ბექენდები არიან და არსებობენ პროგრამისტები, რომლებიც ორივე იციან, მათ შორის მე ესეთი ტიპის ვარ. და ესეთ ადამიანებს ვქვათ ფულ სტეკ ვებ დეველოპერები, რაც ნიშნავს, რომ ფრონტენდიც იცი და ბექენდიც. შემდეგი არის mobile development-ი, რომელიც ძალიან მოთხოვნადი არის საქართველოში ასევე. mobile development-ი იყოფა ასევე სხვადასხვა მიმართულებად და იქიდან გამომდინარე, რომ ორი ძირითადი ტიპის მობილურები გვაქვს, ეს არის Android და iOS-ი, ან თუ Apple-ის მობილურები გვაქვს, iPhone-ები თუ გვაქვს, ესე იგი მუშაობს iOS-ის ოპერაციულ სისტემაზე და დანარჩენი ტელეფონები, როგორც წესი, მუშაობს Android-ზე. Android-ის პროგრამის დასაწერად საჭირო არის ერთი პროგრამული ენა, iOS-ისთვის მეორე პროგრამული ენა. შესაბამისად, როდესაც გინდა, რომ შენ კომპანიას კონდეს მობილური აპლიკაცია, გჭირდება ორი პროგრამისტი, ერთი ვინც დაწერს პროგრამას iPhone-ისთვის და მეორე ვინც დაწერს Android-ისთვის. ამის თავის დასაღწევად არსებობს რამდენიმე ახალი ტექნოლოგია, მაგალითად ერთ-ერთი არის ძალიან კარგი პროგრამა Unity ქვია. ეს არის უფასო პროგრამა, რომელშიც შეგიძლიათ რომ აწყოთ როგორც მობილური აპლიკაციები, ასევე თამაშები. Unity-ს დადებითი მხარე არის ის, რომ არის უფასო. აქვს მხარდაჭერა როგორც 2D თამაშების და აპლიკაციების შექმნის, ასევე 3D-ს შექმნის. აქვს ძალიან ბევრი ვიდეო ახსნა, ვიდეო ტუტორიალი, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ და შესაბამისად აწყოთ თქვენი თამაში. ასევე კარგი არის ის, რომ ორიენის მხარდაჭერა აქვს, ერთი არის მათ შორის ერთ-ერთი არის C#, და შეგიძლიათ რომ ამ კურსის მერე თუნდაც ამ კუთხით წახვიდეთ. და ასევე კიდე ერთი დადებითი თვისება აქვს ის, რომ როდესაც
Unity-ზე დაწერთ რაიმე თამაშს ან პროგრამას, ეს მიდის როგორც კომპიუტერში, ასევე Android-ზეც და iOS-ზეც, რა ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ორი პროგრამისტის მაგივრად შეგვიძლია, რომ ერთი პროგრამისტი ყავდეს, რომელიც Unity-ზე დაწერს რაღაცა აპლიკაციას. ყველაზე ესეთი ცნობილი აპლიკაცია ხა ჩვენთან რაც არის, რაც მახსენდება, არის ესეთ თამაში არსებობს მარტივი ლოგიკა, თუ იცით. ეგ არის დაწერილი მაგალითად Unity-ზე, ანუ ყველაზე ფართოდ გამოყენებული აპლიკაცია, რაც არის, რაც მე ვიცი. და რა ვიცი, საკმაოდ კარგად მუშაობს. და ყველა ეს თამაში Unity-ზე არის ძალიან ლამაზი თამაშია, შესაძლოა თუ თამაშები გიყვართ. ესე ქვია, თამაშს. ძალიან ლამაზი. შემდეგი არის software development-ი. ასევე ცხოვრობა ბოშავა. ანუ აპლიკაციების development-ი, შემდეგი არის მონაცემთა ბაზების development-ი, ალგორითმები, ტესტირება, ოპერაციული სისტემის development-ი და პროგრამული ენის development-ი ასევე. პროგრამული ენებს რაც შეეხება, ანუ პროგრამული ენა არის შუალედური ენა ადამიანსა და მანქანას შორის. ამ შემთხვევაში მანქანაში გულისხმობ ნებისმიერ მოწყობილობას, რომელსაც შეუძლია რომ პროგრამა წაიკითხოს. ეს არის კომპიუტერი, მობილური, რაღაც smart საათი, რაღაც gadget-ი და ასე შემდეგ. როდესაც ჩვენ წერთ ხოლმე პროგრამულ ენაზე კოდს, ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენი კომპიუტერი ავტომატურად აი ამ ბრძანებებს ხედავს. ეს ბრძანება ჩვენი კომპიუტერისთვის ისევე გაუგებარია, როგორც მე რო ახლა ვესაუბრო მას ქართულ ენაზე, ნებისმიერ ენაზე. და არსებობენ სპეციალური პროგრამები, რომლებიც ჩემ მიერ და თქვენ მიერ დაწერ პროგრამულ კოდს კომპიუტერს უთარგმნის ნოლებზე და ერთებზე, ანუ მანქანურ კოდზე. ამ ნოლებს და ერთებსაც ასევე ეწოდება ორობითი სისტემა, ბაინარი სისტემა, რაზეც საბოლოოდ დადის ყველა ბრძანება კომპიუტერის. ნოლებზე და ერთებზე. აქ არის ჩამოწერილი სხვადასხვა სფერო და თითოეულ სფეროში რა პროგრამული ენები არსებობს, რომლებიც შეგვიძლია რომ გამოვკეთოთ. ახლა ამაზე ვერ აღარ ვილაპარაკებ. ასევე აქ არის ესეთი ორი ცალი ფოტო. ამ ფოტოზე არის ჩამოწერილი სხვადასხვა პროგრამირების ენა, ბეჭდების ბრძანების პერსონაჟების მიხედვით, ვისაც გიყვართ. არ ვიცი რატო გადაწყვიტეს ესე, მაგრამ ესეთ საინტერესო შედარებებია. თითოეულ პროგრამულ ენაზე წერია სახელწოდება, წერია რომელ პერსონაჟს გავს. აი ეს ვარსკვლავები, რასაც ხედავთ, არის სირთულე ამ პროგრამული ენის, მაგალითად Legolas-ი არის C#-ი. 5-დან 3 ვარსკვლავი აქვს სირთულეს. აქ არის ჩამოწერილი რაში გამოიყენება და აი ქვემოთ აქვს რამდენიმე აიკონი. ეს აიკონები ნიშნავს იმას, რომ მაგალითად აი ეს ნიშნავს იმას, რომ საიტები შეგიძლია აწყო. ეს მობილური აიკონი ნიშნავს, რომ მობილური აპლიკაციები წიწყობა და ეს დესკტოპის აიკონი ნიშნავს, რომ კომპიუტერული პროგრამები შეგიძლია რომ ამ ენაზე აწყო. და ახლა დაგვრჩა ტერმინები. მოდი ერთ ორ სლაიდს ვიტყვი და მე რა შეგვიძლია რომ შევისვენოთ 10 წუთით. ნუ პროგრამირება რა არის და პროგრამა რა არის, ამაზე მოდი აღარ გინდა საუბარი. აპლიკაცია არის იგივე პროგრამა. ძალიან ხშირად ვეძახით ხოლმე კომპიუტერულ პროგრამას დესკტოპ აპლიკაციას. ეს არის ერთი და იგივე. ალგორითმს რაც შეეხება, ალგორითმი არის კოდის ან პროცესების რაღაც წესების ერთობლიობა, რომელიც ჭრის რაღაც გარკვეულ ამოცანს. არსებობს ასეთი ტერმინი კომპილაცია, ინგლისურად compile. ეს compile-ი არის კოდის გადათარგმნის პროცესი. როდესაც მე დავწერ პროგრამულ კოდს, ჩემი რომელიღაცა პროგრამა ამას უთარგმნის კომპიუტერს და ამ პროცესს ეწოდება კომპილაცია. შესაბამისად, რადგან ჭირდება თარგმნა კოდის, შესაბამისად ჭირდება პროგრამა, რომელიც ამას გააკეთებს ჩემ მაგივრად. და ამ პროგრამას ქვია კომპილატორი, ანუ compiler-ი. ჩვენი პროგრამა, რომელშიც ვიმუშავებთ, იქნება Visual Studio. და ეს არის პროგრამა, რომელშიც მე შემიძლია რომ C# კოდი დავწერო, ეს არის Microsoft-ის პროგრამა. გვაქვს ესეთი ტერმინი ბაგი, რომელსაც ვიყენებთ ხოლმე მაშინ, როდესაც რაიმე პრობლემა აქვს ჩვენ აპლიკაციას, ან რაღაც ისე არ კეთდება, ან საერთოდ არ ეშვება პროგრამა და ასე შემდეგ. და ამ ბაგის ისტორია არის ის, რომ ადრე, როდესაც კომპიუტერი იყო რაღაც ოთახის ხელა და სისტემური მოწყობილობა კომპიუტერის იყო ძალიან დიდი, ერთხელაც ამ კომპიუტერო მოწყობილობაში შეფრინდა რაღაც ხოჭო თუ ამის პეპელა და მოხდა მოკლე ჩართვა. და იმის გამო, რომ ეს ხოჭო თუ ამის პეპელა არის კლასიფიცირებული როგორც ბაგი, ყველა შეცდომას, პრობლემას, ერორს დაარქვა შესაბამისად ბაგი.
და არ გისურვებთ რომ ბაგი არ შეგხვდეთ, იმიტომ რომ ზოგადად ბაგების აღმოჩენა და გამოსწორება ძალიან კარგია იმისთვის, რომ კარგი პროგრამისტები გახდეთ და ჩემეზეთ ყველა სჭირდება რომ რაღაც პრობლემა შეექმნას ხოლმე იმისთვის, რომ მე ამ პროგრამის დამოუკიდებლად გადაჭრა შეეძლოს. მაგრამ გისურვებთ რომ ნაკლები ბაგი გქონდეთ, განსაკუთრებით პატარა ბაგები, რომლებიც აღმოჩენაც ძალიან რთულია, მაგალითად შეიძლება სადმე წერტილზე მეტად გაკლდეთ და თქვენი პროგრამა არ იმუშავებს. თავიდან ალბათ გექნებათ ხოლმე, მაგრამ მე მიეჩვევით რომ არ აღქონდეთ. აი ამ ბაგების აღმოჩენის და გასწორების პროცესს ეწოდება დებაგინგი და ჩვენს პროგრამაში არსებობს ღილაკი, რომელსაც შეგვიძლია რომ დავაკლიკოთ და ეს პროგრამა გაანალიზებს ჩვენს კოდს და გვეტყვის სადმე რაიმე პრობლემა ხوار გვაქვს. რაც ძალიან კარგი არის. ასევე არსებობს ტერმინი გაბილდვა, ბილდი ნიშნავს აშენებას და გაბილდვა იდეაში არის კოდის გაშვება, ანუ ჩვენ როცა დავწერთ კოდს, იმისთვის რომ დავინახოთ ეს მუშაობს თუ არა, უნდა დავსტარტოთ, უნდა გავუშვათ ეს კოდი, რასაც ეწოდება გაბილდვა. და ნუ გვაქვს ესეთი კიდე კონსოლი ტერმინი, ეს ტერმინი მარტო იმიტომ გვაქვს, რომ ჩვენ მუშაობას ვიწყებთ კონსოლური აპლიკაციით და კონსოლური აპლიკაციის იდეა არის ის, რომ ჩვენი პროგრამის შედეგი გამოდის არა ბრაუზერში, ან არა დესკტოპზე, არამედ პატარა შავ ტერმინალში, რომელსაც ეწოდება ასევე კონსოლი. კარგი, მოდი ესეც და დავისვენოთ ამის მერ. ეს ტერმინები უფრო მეტად ეხება ვებ დეველოპმენტს, ანუ საიტების თემას, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, რომ თქვენს იცოდეთ მიუხედავად იმისა, რამდენად ამ სფეროს გაყვებით, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირად როცა პროგრამისტები ერთმანეთთან ილაპარაკებენ ხოლმე, ამ ტერმინებს გამოიყენებენ ხოლმე და მაინც თემაში რომ იყოთ, კარგი იქნება, რომ ინფორმაცია გქონდეთ. პირველი ტერმინი არის რესპონსივი. Responsive არის ტერმინი, რომელიც აღნიშნავს, რამდენად კარგად იხსნება საიტი სხვადასხვა სიგანის ეკრანზე. მაგალითად, შეიძლება რომ ჩემი საიტი ძალიან კარგად იხსნებოდეს ჩემს კომპიუტერში, მაგრამ მობილურში რო გავხსნი იგივე საიტს, ცუდად ჩანდეს. ან ჭირდებოდეს დაზუმვა, ან ჭირდებოდეს გვერდზე გამოწევა და ასე შემდეგ. ესეთი შემთხვევებისთვის, როდესაც საიტი არ არის მორგებული სხვადასხვა მოწყობილობას, ითვლება რომ მას აქვს ცუდი responsive, როდესაც არის მორგებული, მას აქვს კარგი responsive. დღეს ყველა საიტს ჭირდება კარგი responsive, მიუხედავად იმისა, რამდენად გონია დამკვეთრო ადამიანი მობილურით არ შემოვიდეს საიტზე, ჩვენ მაინც უნდა შევთავაზოთ, რომ აუცილებლად მოვარგოთ საიტის სხვადასხვა ეკრანზე. იქნება ეს მობილური, ტაბლეტი თუ კომპიუტერი. დიზაინერებს აქვთ კიდე ასეთი ორი ტერმინი, რომელსაც ძალიან შეხმარება ხოლმე და ხანდახან დაწყები დიზაინერები უბრალოდ ხოლმე. ეს არის UX-ი და UI დიზაინი. UX დიზაინი ნიშნავს user experience, რომელიც არის მომხმარებლის გამოცდილება, ამას ნიშნავს. და UX დიზაინი არის რამდენად გასაგები არის მომხმარებლისთვის, ანუ ადამიანისთვის ვებ გვერდზე რა ხდება. ანუ რამდენად გასაგები არის მისთვის. მაგალითად, ახლა ჩვენ ყველანი მიჩვეულები ვართ, რომ თუ დავინახავთ რაღაც ჩარჩოში ჩასმულ ტექსტს, გონია რომ ეს არის ღილაკი, რომელსაც შეგვიძლია რომ დავაკლიკოთ მაგალითად. ან თუ შევდივართ საიტზე და ვხედავთ მენიუს, ვიცით რომ ამ მენიუს როცა დავაჭერ, რაღაცა სხვა გვერდზე გადამიყვანს მაგალითად. ეს არის user experience. რაც ახლა user UI-ს, ეს არის user interface, რომელიც არის ვიზუალურად ეს ჩემი საიტი რამდენად გავს ყველა სხვა საიტს. მაგალითის სახით გეტყვით, რომ თითქმის ყველა საიტზე ლოგო, რომელიც არის ვებგვერდის მთავარი ინფორმაცია, არის ვებგვერდის ზედა მარცხენა ნაწილში. ამის მიზეზი არის ის, რომ დედამიწის მოსახლეობის უმეტესობა კითხულობს მარცხნიდან მარჯვნივ და ზემოდან ქვემოთ. შესაბამისად, ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია ავტომატურად მიდის ზედა მარცხენა, აი ამ ადგილას კუთხეში. ლოგო რომ იყოს მაგალითად საიტის ბოლოს, ეს იქნებოდა ცუდი მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ არ არის მიჩვეული მომხმარებელი, რომ ლოგო ეძებოს საიტის ქვედა ნაწილში. ესეთი ტიპის ძალიან ბევრი რჩევა არსებობს, როგორ უნდა ავაწყოთ საიტი ისე, რომ მორგებული იყოს უკვე მომხმარებელზე, რომელსაც რაღაცა გამოცდილება აქვს ვებგვერდთან ურთიერთობაში. და კიდე არსებობს ტერმინი GUI, რომელიც არის Graphical User Interface და ეს არის ინტერფეისი, რომელთანაც მომხმარებელს შეუძლია ურთიერთობა. ეს ინტერფეისი, როგორც წესი, ჭირდება ხოლმე ყველა პროგრამას. მაგალითად, ჭირდება რაღაც ღილაკი, აი ესეთი ჩაკეცვა, ამოკეცვა, რაღაც ტექსტი და ასე შემდეგ. რაც მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებელმა მასთან იურთიერთოს. თვითონ პროგრამისტისთვის შეიძლება საერთოდ არ იყოს ეს საჭირო და საკმარისი იყოს აი შავი შავფანზე დაწერილი ტექსტი, ტერმინალი, ჰაკერები როცანენ ხოლმე რაღაც კოდს ის, მაგრამ მომხმარებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერ პროექტს, ნებისმიერ პროგრამას ჰქონდეს ძალიან კარგი
user interface. Ახლა შეგვიძლია რა თქმა უნდა დავისვენოთ. Winds has a bit carrot size, so bottom the one that we did, so I can start to hold a hole. The wind has a bit better about the selection. I trust to the terminal bit, so I can be walking around. That's not my wish to try to merit the target of a park. Hashem the guess about operational system, software, the hardware, no operational system, the computer's tower programmer, or my developers to shops, shell by process Windows, COS, iOS, Android, Linux, that's Hashem deck. Robust computers as a mobility. Software are idea shmoklad rot kvat qola programma romelsa computers da hardware are computers natsili. Es uprobot martivat asaxsneb ikne. Ai am slide-is mere ari randomime slide-is as tsere damatebit terminebi. Akhla amaze me ar gesaubrevit, imtoro anu azri ara kh amaze laparaks. Ubralo tken maits itsodet ro tu raime iseti termini shekhvdebat rats ცოტა არა ადამიანური ლიფტი იქნება ახსნილი, შეგიძლიათ რომ სლაიდი გახსნათ და წაიკითხოთ ქართულად რას ნიშნავს. Ну, ჩვენ შემთხვევაში შეიძლება გამოგვადგეს აი ეს ტერმინი, რომელსაც ვქვია .net. აი ხშირად შეგხვდებათ ვაკანსიებს თუ გადახედავთ ხოლმე ესეთი მოთხოვნა, რომ საჭირო არის ადამიანმა იცოდეს C# და .net. C# არის პროგრამული ენა, რომელსაც იწერება ხოლმე კოდი. აი .net არის Microsoft-ის კომპანიის მიერ შექმნილი ესე ქვია ფრეიმვორკი, ქვია შეგვიძლია ჩვენ ჩავთვალოთ როგორც გარემო, რომელშიც შეგვიძლია რომ კოდი დავწეროთ. ამ გარემოში შეგვიძლია ჩვენ შევქმნათ საიტები, ასევე პროგრამები, მობილური აპლიკაციები, თამაშები. მეტად თავს ვერ დავდებ, მეტი აქ მე არ გამკეთებია, შეიძლება კიდე სხვა რაღაცები სხვა დაჭერაც აქვს. Და აი ამ .net-ის გარემოში ჩვენ შეგვიძლია წეროთ რამდენიმე პროგრამულ ენაზე, მათ შორის C#-ზე. ანუ თქვენ რო ამ კურს გაივლით, შეგიძლიათ თქვათ, რომ იცით C# და იცით .net. არ გეგონოთ, რომ სხვადასხვა რაღაცა არის, ან სხვა პრობლემული ენა არის .net. არსებობს კიდე ასეთი ტერმინი ASP.NET, რომელსაც ASP.NET-ს ეძახით ხოლმე. ეს არის .net-ის ნაწილი, რომელიც არის მარტო საიტების საწყობისთვის. თუ მოითხოვენ ASP.NET-ს, აი ამ კურსის შემდეგ ეს არ იქნება ის, რაც თქვენ გეცოდნება თუ დამოკიდებულება არ გაარჩევთ. და არსებობს კიდე ტერმინი ASP.NET MVC, რომელიც არის რა არისა? აა ხო. ამ საუკურიას PC და სახლები როგორია? მოგიტან მე უკან. აა რო ჩამოვიდნენ თქო. აა კაი, რაში თუ გინდა დაარიგე. აა ვებსვერ, ან ამ კურსში საიტების თემას ვერ შევახებით, მარტო დესკტოპ აპლიკაციებს, ან მარტო პროგრამებს. ის დიდი თემა არის. ბევრ რაღაცას მოიცავს კიდე სხვა ენებსაც მოიცავს და ორთავში ვერ მოყავთ. თუმცა ამის კურსიც გვაქვს. და მესამე არის ASP.NET MVC, რომელიც არის ისევ საიტების თემა კონკრეტული წერის მოდელის მიხედვით. ანუ თქვენ გეცოდნებათ C#, გეცოდნებათ .net-ი და გეცოდნებათ SQL-ი, რომელიც არის ბაზებთან ურთიერთობისთვის არსებული პროგრამების ენა. აქ აი ამ სლაიდზე არის ჩამოწერილი რამდენიმე web query, რომელსაც თქვენ შეგიძლიათ რომ ზოგზე უმეტესობაზე უფასოდ ზოგზე ფასით შეისწავლოთ ნებისმიერი პროგრამირების ენა ან რაიმე სხვა სფერო, მაგალითად რაც დიზაინი თუ გაინტერესებთ, ან ნებისმიერ სხვა სფერო. ასევე არსებობს ამ web query-ებზე. Ну, უმეტესობა გატესტილი გვაქვს და ძალიან კარგია ეს პირველი, რაც წერი არის ტექსტური სახით ახსნილი რაღაც სხვადასხვა თემები, აი აქ. Და დანარჩენი არის ვიდეო კურსები, რომლებიც ასევე ზოგიერთი მათგანი სერტიფიკატს იძლევა, რომელიც შეგიძლიათ რომ თქვენ CV-ში ჩასვათ თუ ამ კურსებს გაიგებთ. რაც შეეხება ფასებს, ანუ უმეტესობა როგორც გითხარით, უფასო არის, მაგრამ თუ ფასიანი არის ძვირი $10 ვერს ხოლმე ან რაღაც ეგეთი ფასი, რაც ნუ კურსში ძვირი არ არის ხოლმე როგორც წესი. ვისაც ასე დისტანციურად
სწავლა შეგიძლიათ, შეგიძლიათ, რომ ესეც დაიხმაროთ, როდესაც რაღაც სფეროში გადაწყვეტ, რომ იყოთ. ამის გარდა ჯელოპში, ჯელოპის YouTube-ის გვერდზე ჩვენ ასევე გვიდევს ვიდეო ტუტორიალები სხვადასხვა თემაზე და ისედაც ნებისმიერ ადგილას Google-ში არსებობს სხვადასხვა თემაზე უფასო ვიდეო გაკვეთილები. თუ დაგაინტერესებთ ნებისმიერ თემაზე, შეგიძლიათ რომ დაგუგლოთ და ნახოთ. ან თუნდაც თუ რაიმე პრობლემა გექნებათ, რაიმე ერორი გექნებათ, შეგიძლიათ რომ ეს ერორი, ანუ ეს პრობლემა დააკოპიროთ, დაგუგლოთ და ძალიან ბევრი სავარაუდო ამოხსნის გზა იქნება Google-ში. ძალიან ბევრი ჯერ არ შეფხვედრია ისეთი პრობლემა, რომელსაც პასუხი არ ქონოდა Google-ში. მხოლოდ ერთი იყო გადახდების სისტემა, ქართული გადახდების სისტემის ჩანერგვაზე ვებგვერდში დამჭერდა და მხოლოდ ერთი იყო, რომელსაც პასუხი არ ქონდა არავის ონლაინ. დანარჩენი ყველაფერი იყო. ასევე იმის გარდა, რომ აქ არის უფრო სასწაულო ვებგვერდები და აქ ქვემოთ არის სავარჯიშო ვებგვერდები, რომლებისგანაც თუ არ შეგვიძლია, აი ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ თემების მიხედვით არის დაყოფილი სხვადასხვა სავარჯიშოები სიშაფზე. და ძალიან საინტერესოა, პლუს თავის ამოხსნები აქვს და საკმაოდ ისეთი დიდი არჩევანი არის აი მაგალითების იმისთვის, რომ რაღაც თემა უფრო კარგად და ღრმად ვისწავლოთ. დათნაძე უკვე ვისაუბრეთ, ჩვენ პროგრამულ ენაზე რო ვისაუბროთ, ჩვენი პროგრამული ენა არ არის პირველი ვარიანტი ამის, რაც შეიქმნა. თავიდან შეიქმნა პროგრამული ენა C, რომელიც დღემდე წერენ ხოლმე. ასევე იმის შემდეგ შეიქმნა C++, ასევე ერთ-ერთი ცნობილი პროგრამირების ენა არის. და C++-ის შემდეგ შეიქმნა C#, და C#-ზე ამბობენ, რომ ეს შარფის სიმბოლო, ძიების სიმბოლო არის 4 პლუსი, რომელიც არის ერთმანეთზე გადაბმული და C++++-ის მაგრად არის C#. 2002 წლიდან არსებობს გამოყენებაში C# და ძალიან მოთხოვნადი არის დღეს. მართალია, ყველაზე მოთხოვნადი პროგრამირების ენა არ არის PHP, მაგალითად დღეს უფრო მოთხოვნადი არის საქართველოში საიტების მიმართულებით, მაგრამ C# ერთი ძლიერი მხარეც აქვს, როგორც ამბობენ და როგორც არის გატესტილი, არის რომ უფრო დაცული არის ვიდრე სხვა პროგრამირების ენები და დიდი კომპანიები, ბანკები, სხვადასხვა კომპანიები და ესეთი ტიპის კომპანიები, რომლებსაც დაცვა ჭირდებათ ხოლმე, როგორც წესი C#-ზე მწერალ პროგრამისტებს ითხოვენ ხოლმე, როცა ჭირდებათ კადრი. და არსებობს პროგრამა, რომელშიც ჩვენ ვიმუშავთ, ეს არის Visual Studio. ყველაზე ესეთი ბოლო ვერსია, რომელიც არის გამოსული, არის 2019 წლის ვერსია, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გამოვიყაროთ 2013, 15 ან 17 წლის ვერსიები, თუ რომელიმე თქვენგანს კომპიუტერზე არ იქნება საშუალება, რომ 2018 წლის ვერსია დააყენოს. ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რომელი წლის ვერსია იქნება, ანუ თუნდაც 2013 იყოს, ყველაფერს გახაჩავს ისიც. ეს Visual Studio არის კომპაილერი, ანუ პროგრამა, რომელიც გადაუთავებს ჩვენ კოდს მანქანას. ასევე ეს პროგრამა ჩვენ ძალიან დაგვეხმარება მარტივ შეცდომების დროს, ან რაღაც პატარა შეცდომა თუ მოგვივიდა, რაღაც თუ დაგვაკლდა, რაღაც ერთმეტი თუ იქნება, თვითონ ხვდება ეს პროგრამა, ესე წითელ ხაზს გაგვისვამს და მაუს როცა მივიტანთ, გვეტყვის რა პრობლემა გვაქვს, რა გვაკლია, რა არის ერთმეტი და ასე შემდეგ. და ასევე რაღაც ბრძანებების წერის დროს გვეხმარება თვითონაც, 2-3 სიმბოლოს რო დავწერთ ხოლმე ბრძანების, თვითონ გვთავაზობს რამდენიმე ბრძანებას, რაც ასევე ძალიან სახერხაველია, როდესაც მუშაობთ კოდთან, რომ ყველაფერი თავიდან ბოლომდე ხელით არ წეროთ ხოლმე, ეს გვეხმარება კარგად. ამ პროგრამას რაც შეეხება, საკმაოდ მარტივი დასაყენებელი არის და ამის დაყენების იმას ნაბიჯებს და ლინკებს დაგიდებთ კლასრუმში. ხა ყველა მოგიწვიეთ, რომ შემოხვალთ, აი 2 თვეგან იყო, 3 თვეგან იყო შემოხვალთ. და დღეს აი ამ ყველაფერს რო დავამთავროთ, დავდებ ერთ პოსტს, დავდებ სილაბუსის და ნიშნების სისტემის შესახებ, მეორეს დავდებ Visual Studio-ს დაყენების შესახებ და მესამეს დავდებ აი ხო ასას ვაყარაკოთ ამაზე. ფელო დავალებას კიდე პლუს. ხო, ну ეს იყო ძირითადად რაც მინდოდა რომ ელაპარაკა, ვიცი რომ დაიღალეს და ასე შემდეგ, მაგრამ აი ვერ გავექცევით ეს ტერმინები, უნდა მოვიშაროთ სამწუხაროდ. აუცილებელია ძალიან. და ახლა მინდა განახოთ ერთი ძალიან კარგი საიტი, რომლითაც ვიწყებთ ხოლმე ზოგადად C# და ეგეთი ტიპის პროგრამირების სწავლას, ეს არის Scratch. Scratch არის საიტი, რომელიც შექმნეს Massachusetts-ის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის სტუდენტებმა, MIT სტუდენტებმა.
და ეს არის საიტი, რომელზეც შეგიძლიათ რომ თამაშის პრინციპით პროგრამირების მარტივი პრინციპები ისწავლოთ. თვითონ ამ საიტზე თქვენ შეგიძლიათ explore relax-ზე კლიკის შემდეგ დათვალიეროთ სხვადასხვა ადამიანის მიერ შექმნილი თამაშები, ისტორიები და ასე შემდეგ, რაც პატარ-პატარა პროექტები. ზოგი საკმაოდ რთული არის, მაგალითად ვიღაცამ Mario აწყო, რომელიც უფრო advanced Mario ქონდა აწყობილი და ჩვეულებრივად კარგად მუშაობს, ნუ ვიღაცას რაღაც უფრო მარტივი თემები აქვს. აი მაგალითად ერთ-ერთი მათგანი შეგვიძლია რომ ნახოთ. ნებისმიერი შეგიძლიათ რომ დაათვალიეროთ და რაც ასევე ძალიან კარგია, ნებისმიერის უკან რა კოდი არ არის, მაგრამ რა ვითომ კოდიც არის, ეგეც შეგიძლიათ რომ ნახოთ და ასე ვთქვათ, დაათვალიეროთ, შემდეგ შეხოთ რამდენ რაღაცები მოძებნოთ. ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ იგივე ლოგიკაზე არის აღებული აი ამ თამაშების და ისტორიების შექმნა, რა ლოგიკითაც მერე კოდის წერა მოგიწევთ ხოლმე. ნუ თითოეულს აქვს ასეთი აღწერა, როგორც წესი აქ არის ხოლმე ისტორია, რატო შეიქმნა და კონტროლი, ან როგორ შეიძლება რომ ვითამაშოთ, ასე ვთქვათ. და ამ წითელ დროშაზე კლიკის შემდეგ შეგიძლიათ რომ დაიწყოთ ეს თამაში. კოდი, რომელიც დგას ამ თამაშის უკან. რეალურად ეს ყველაფერი პროგრამისტი თუ შეხედავს, მისთვის მარტივად გასაგები არის რა არის. მაგრამ ან უფრო ასე ვთქვათ, დამწყებ პროგრამისტებისთვის უფრო კარგი რო იყოს და ვიზუალურად რო არ იყოს გაუგებარი, ესეთი პატარ-პატარა ფერადი ელემენტებისგან არის შექმნილი. ანალოგიურად შეგეძლოთ რომ ნებისმიერ თამაში შეხვიდეთ და ნახოთ რა კოდი დგას მის უკან. მაგრამ სანამ ახლა განხეთ უფრო კარგად ყველაფერს. სანამ ამას გააკეთებთ, ყველაზე კარგი ვარიანტი არის ახლა რომ მე განახოთ რაღაც მარტივი რა შეიძლება რა საშუალება გვაქვს რომ გავაკეთოთ რაღაც პატარა თამაში. აქ არის create relax-ი, რომელზეც შეგვიძლია რომ დავკლიკოთ. თქვენ შემთხვევაში როცა რაღაცებს გააკეთებთ ხოლმე, აუცილებლად დალოგინდით, ჯერ დარეგისტრირდით და მერე გააკეთეთ, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ შეინახავთ თამაშს. და ასეთი ვიზუალი გვაქვს, ეს არის პატარა ვიდეო, რომელიც ალბათ რაღაცებს გვასწავლის. ახლა მე ამას გამომტოვებ, თქვენ შეგიძლიათ რომ ნახოთ ხოლმე. და ნუ ამ შემთხვევაში გვაქვს ასეთი პირველი პერსონაჟი, ესეთ პერსონაჟებს ქვიათ სპრაიტები. ზოგადად თამაშების დეველოპმენტში ნებისმიერ რა ვიზუალს, ეს შეიძლება იყოს თვითონ პერსონაჟი, ან შეიძლება იყოს რაღაც ვარსკვლავი, რომელიც უნდა აიღო, ან რაღაც ბოროტი, რომელიც უნდა მოკლა და ასე შემდეგ. ყველას ქვია სპრაიტი, ესეთი სახელი ქვია. აი ქვედა მხარეს არის ამის შესახებ ინფორმაცია. წერია რომელი სპრაიტი არის და ქვია სპრაიტ 1. წერია x და y ღერძებზე, კოორდინატებზე, რა წერტილში არის ეს ობიექტი. ახლა მაგალითად წერია რომ x არის -13 და y არის -8. შემიძლია გადავაადგილო და სადაც დავსვა იმ ადგილას იქნება, როცა თამაში დაიწყება. ასევე აქ არის show the hide-ის ღილაკები, შემიძლია გამოიჩინო, შემიძლია დაომალო. აქ არის ზომა ამ ობიექტის, ნუ შემიძლია გავზარდო და ვაპატარაო. და არის მიმართულება. ეს მიმართულება ამ შემთხვევაში 90 გრადუსი რო წერია, ნიშნავს რომ მარჯვენა მხარეს იყურება, მაგრამ ნუ შემიძლია მაგათთან ეს უცნაური რაღაცების გავუკეთო, თუ რა თქმა უნდა ტრიალის ეფექტი დამჭირდება. ეს ყველაფერი შემიძლია რომ გავაკონტროლო როგორც თვითონ აი ამ ჩასაწერი ადგილებიდან, ასევე კოდის მეშვეობითაც მარცხენა მხარეს, რასაც ხედავთ. თუ ეს არ მომწონს, შემიძლია რომ დავაკლიკო აი ამ ფისოს აიკონს და აქ შემიძლია რომ ავირჩიო სხვა სპრაიტი, ანუ სხვა პერსონაჟი. ეს არის უკვე დიფოლტ პერსონაჟები, რომელიც თვითონ ამ საიტზე არსებობს, აქ არის გამოჩენილი ჯერ ყველა. შემიძლია ავირჩიოთ ცხოველები, ხალხი, რას ფანტაზია, ცეკვა და ასე შემდეგ, სხვადასხვა კატეგორიის მიხედვით, ან დავსერჩო search ცებნის რაღაცა რიგში. შემიძლია რაღაცა ავარჩიო და შემოვიტანო ან ამის მაგერად, ან დამატებით პერსონაჟად. თუ არ მომწონს არც ერთი, მე შემიძლია აქედან რომ ავტვირთო, აპლოუდი გავუკეთო ჩემი თქვა საიტიდან რაღაც სხვა პერსონაჟს, თუნდაც შემიძლია რომ ჩემი სახე ამოჭრა და აქ დავსვაროთ. ფულ დამჭირდება. რაც ახება stage-ი არის ფონი.
ასევე შემიძლია რომ ავარჩიო ფონი, რომელ ფონზე იდგება ეს ჩემი პერსონაჟი და ახაც ისევე როგორც შემიძლია კომპიუტერიდან ავტვირთო, ასევე შემიძლია რომ აი ამ ჩამოთვლიდან ავარჩიო რომელიმე რომელიც მომეწონება. საკამოშთა ფონი. აი რაც ახლა მარცხენა მხარეს, ნუ ეს მარცხენა მხარე არის მთავარი ამბავი, რაც უნდა გავარჩიოთ. ასევე გეტყვით იმასაც, რომ ყველა პერსონაჟზე, ანუ ყველა სპრაიტზე შეგვიძლია განსხვავებული ფუნქციონალი დავწეროთ. ამ შემთხვევაში მონიშნული მაქვს ეს კატა და აი ამ ადგილას თეთრი რომელიც არის ზედა მარჯვენა კუთხეში ხატია ეს კატა. ეს იმას ნიშნავს, რომ ახლა მე რა კოდსაც დავწერ, ეს კოდი იქნება მიბმული ამ კატაზე. ეს კატა გააკეთებს იმას, რასაც დავწერ. თუ მექნება მეორე პერსონაჟი, მომიწევს, რომ იმ მეორე პერსონაჟს დავაჭირო და იმისთვის თუ მომიდება განსხვავებული კოდი დავწერ. თვითონ კოდს რაც შეეხება, ზემოთ თან ხარეს არის სამი ცალი ტაბი, ყველაზე მარჯვენა არის ხმები. ახლა მიაუს ხმა აქ დაარჩავთ, ამიტომ არ მინდა რომ ძალიან ხმამაღლა არ იყოს დინამიკები, ამიტომ არ მინდა ეგა. შემიძლია ახალი ხმა ავტვირთო, თუ მინდა რომ სიმღერა ქონდეს დადებული ან რამე ხმებს გამოცემდნენ ჩემი თამის პერსონაჟები. აქ არის კოსტუმები, ამ შემთხვევაში კოსტუმში ითვლება არა ანსაცმელი, რომელიც თქვა ამ კატას შემიძლია ჩავაცვა, არამედ მისი სხვადასხვანაირი ვიზუალი. მაგალითად, ეს არის პირველი კოსტუმი და ეს არის მეორე. და თუ ამ კოსტუმებს ჩქარავა თამაშებ, შეიძლება სიარულის ეფექტი მივიღო, თუ სიარულის ეფექტი მინდა რომ გამოაჩინო საიტზე. და ნებისმიერ დროს შემიძლია რომ აი ამ კატას გადავუცვალო კოსტუმი და გავხადო ან ესეთი ვიზუალის, ან ესეთი ვიზუალის. რა თქმა უნდა, შემიძლია შევცვალო, აქ არის გაფერადება, რაღაცეების ამოჭრა, ობიექტების დამატება და ასე შემდეგ. ძალიან ბევრია შემიძლია რომ ეს გავალაპოს. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი კოდის ნაწილი და თვითონ კოდის ნაწილი არის დაყოფილი რამდენიმე კატეგორიად. გვაქვს motion-ის კატეგორია, რომელიც არის მოძრაობასთან დაკავშირებული. გვაქვს looks, რომელიც არის ვიზუალთან, sound-ი, ანუ ხმა, event-ები. ეს event-ები არის მაგალითად როცა მომხმარებელი დააჭერს დაწყებას, რა მოხდეს, ან როცა მომხმარებელი დააჭერს აი ამ კატას, რა ხდება, ან როცა ეს კატა შეეხება რაღაც მტერს, რა ხდება და ასე შემდეგ. ეს არის ივენთი. კონტროლები ცოტა უფრო ღრმა პროგრამირებას გავს, ამიტომ ამაზე ძალიან ბევრს არ ვილაპარაკებ, თუმცა თქვენ შეგიძლიათ რომ გაარჩიოთ sensing-ი, რომელიც არის რაღაც ფერი შეხება, რაღაც ობიექტთან შეხება და ასე შემდეგ. ოპერატორები, რომელსაც ასევე არ შევეხებით, ცოტა ესეთი ღრმა თემა არის, ცვლადები ასევე არ შევეხებით და რაღაც პატარა ბლოკები, ანუ ეს ბლოკებიც, როცა დიდი არის თამაშის კოდი, შეგვიძლია რომ რაღაც ბლოკებში გავაერთიანოთ. ესეც არ გვინდა. მოდი ჯერ ლუკებით დავიწყოთ და დაახლოებით ნახოთ, როგორ შეიძლება მარტივი რაღაცები საწყობა. პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება ივენთი. და ჩვენ ივენთი, რომელიც გვჭირდება, არის აი ეს. ამას მაუსს ვკიდებ და გადმოვიტან აი ამ ფანჯარაში, კოდის წერის ადგილას. თუ გადავიფიქრებ და აღარ მინდა, ისე მოვკიდებ ხოლს და უკან გადმოვსვრი და შესაბამისად გაქრება. აქ ახლა რაც წერია, არის ასეთი ბრძანება: when წვანე რაღაც ალამი დროშა clicked. ეს ნიშნავს იმას, რომ მე აი ამ ობიექტს, რასაც ქვემოდან მივაბავ, ის მოხდება მაშინ, როდესაც მომხმარებელი დააჭერს აი ამ წვანე დროშას, ანუ როდესაც დაიწყებს მომხმარებელი თამაშს. აი ასეთ დროს მე თუ მინდა, როცა ამას დავაჭერ, ამ კატამ რაიმე თქვას, დაიხატოს, რომ ვითომ თქვა, შემიძლია გადავიდე looks-ში და ეს პირველივე გადმოვიტანო აი ამ ხარეს. ნახეთ, აი ამ ზემო სტაფილოსფერ ბლოკს აქვს ჩამოწეული რაღაც დეტალი და რომელიც მიჭრავს, იმასაც ჩამოწეული აქვს. და როგორც პაზლი შეიძლება რომ ერთმანეთთან დავაკავშიროთ, ისე შეგვიძლია რომ ეს ორი ცალი ერთმანეთს დავაკავშიროთ. ეს ახლა ნიშნავს იმას, რომ როცა მე დავაჭერ აი ამ წვანე ღილაკს, ეს კატა იტყვის აი ამ ფრაზას, რომელიც მე შემიძლია რომ შევცვალო და დავაწერო გამარჯობა. და ასევე აქ უწერია რამდენი წამის განმავლობაში უნდა ჩანდეს ეს ნათქვამი. ამ შემთხვევაში წერია რომ ორი წამის განმავლობაში. აი მოდი გავტესტოთ და ნახოთ. ნახეთ, თქვა გამარჯობა ორი წამის განმავლობაში და გაჩერდა. ასევე რომელი კოდიც მუშაობს აი ამ ეტაპზე, ის იმ კოდს გარშემო აქვს ესეთი ყვითელი ჩარჩო, რაც ჩვენ ხედავთ ხოლმე აი კონკრეტულ მომენტში რა მუშაობს. ასევე შემიძლია დავადო არა სიტყვის თქმა, არამედ ესეთი ღრუბელი, რომელიც არის ვითომ ფიქრი.
შემიძლია ვუთხრა რომ კოსტუმი შემიცვალოს. ნახეთ, ჯერ გამარჯვება სიტყვის, მერე იფიქრებს და მერე ნახეთ ვიზუალი შეეცვლება და ასე შემდეგ. ეს არის ვიზუალის ცვლილებები, აქ შეიძლება შევცვალო ბექგრაუნდი, ანუ ფონი, შემიძლია ზომა შევცვალო თვითონ ამ ობიექტის, რაღაცის ფერი შევცვალო, დავმალო, გამოვაჩინო და ასე შემდეგ. ამის გარდა შემიძლია გავაკეთო მოუშენები, მოუშენი არის მოძრაობა. მაგალითად შემიძლია ვუთხრა რომ როდესაც გამარჯვება სიტყვის 10 ნაბიჯი გადადგას და ამას ჩავსვავ გამარჯვებასა და აი ამ გუნდს შორის. ეს 10 ნაბიჯი არის რაღაც ამ თამაშის მიერ აღებული რაღაც კონკრეტული სიგანის მქონე ნაბიჯი, რომელიც მიდის ავტომატურად მარჯვნივ, იმიტომ რომ ეს ობიექტი არის მარჯვენა მხარისგან მიმართული. ნახეთ, ცოტა უდნა გვერდზე გადაიწია და კოსტუმი აღარ შემიცვალა, იმიტომ რომ თავიდან ერთხელ უკვე რადგან ვთხარი რომ მეორე კოსტუმზე გადაეცვალა, ამას აღარ მიცვლის. შესაბამისად, მე თუ მინდა რომ თავიდან ყოველთვის დავიწყო პირველი კოსტუმით, აი ესეთი პატარა კოდი უნდა ჩავუსვა. კოსტუმი შემიცვალა, მითხრა გამარჯობა, დაფიქრდა, გვერდზე გადაიწია და შემდეგ ისევ რაღაცა ესეთი ვიზუალი მიიღო. ამ ყველაფრის გარდა კიდე გვაქვს გრადუსებით დახრა ამ ობიექტის კონკრეტულ ღერძზე x და y რაღაც წერტილებში გადასვლა. შემიძლია შეუცვალო მიმართულება, აი ამას და თქვა აქეთ გადმოვატრიალო, ანუ მარცხენა მხარეს მოვახედო. შემიძლია ეს არის მაგალითად point towards mouse pointer, რაც ნიშნავს, რომ ჩემი mouse სადაც იქნება იმ მხარეს გაიხედავს ეს ობიექტი. შემიძლია რომ ავირჩიო არა mouse-ი, არამედ რაღაცა სხვა კონტროლის ობიექტი. შემიძლია შეუცვალოთ x და y ღერძები. აი ეს არის ძალიან კარგი კოდი, რომელსაც მე ვეუბნები, რომ თუ ობიექტი მივიდა კიდეებთან, იმისიქით აღარ გავიყვანოს და უკან გადმოხდეს მაგალითად. აი ფეხბურთს როცა აწყობენ ხოლმე, ანუ ბურთთან დაკავშირებულს როცა აწყობენ ხოლმე, კარგი არის, იმიტომ რომ თუ ობიექტი კიდეს მოხდება, იმისიქით აღარ უნდა გავიდეს. ანუ აქ შეზღუდვა უნდა ქონდეს და ეგ კოდის ნაწილი მაგას აგვაქვს. ნუ საუნდები არის უბრალოდ რაღაცა ხმის ამოღება. სენსინგი არის მაგალითად, როდესაც ვეხები რაღაც კონკრეტულ რაღაცას, მაგალითად, როდესაც მე მაუს დავაკლიკავ აი ამ ობიექტს, რაღაცა შეიძლება რომ მოხდეს სიტყვაზე. ან რაღაც მსგავსი. აი ეს არის მაგალითად კიდე keypressed-ი და keypressed-ს ახლა განახლავთ როგორ შეიძლება რომ გამოიყენოთ. ნუ ამისთვის გვჭირდება ივენთები. აი ნახეთ, ესეთი მეორე ივენთი გვაქვს, რომელსაც ქვია when space keypressed. ეს ნიშნავს იმას, რომ როცა space-ის კლავიატურა space-ის relax დავაჭერ, რაღაცა მოხდება. ეს შეიძლება იყოს როგორც space-ი, ასევე ზედა ქვედა მარჯვენა და მარცხენა ღილაკები და მე შემიძლია რომ აი ამ ღილაკებს მივაბა ობიექტის მოძრაობა მარჯვნივ, მარცხნივ, ზემოთ და ქვემოთ. ან ახტონა და რაღაც ჩაკუზვა თუ მომიდა. აქ არის კიდე თვითონ სიმბოლოები, შემიძლია სხვადასხვა სიმბოლოზე სხვადასხვა რაღაც გავაკეთებინო ამ ობიექტს და რიცხვები. Ну, ამ შემთხვევაში როცა space-ი არის, მე შემიძლია ვუთხრა, რომ აი მაგალითად გამარჯობა მითხრას. ამასაც ჩამოვიტანო. და აი ამ დანარჩენს დავტოვებ ისევ ზემოთ. ნახო, როდესაც გავუშვებ, რაღაცებს გააკეთებს, რაც აქამდე მიწერია, მაგრამ გამარჯობა არ უთქვამს, იმიტომ რომ გამარჯობა მაქვს მიბმული space-ის press-ზე. ახლა მე თუ space დავაკლიკავ, ესეც შესაბამისად მეტყვის გამარჯობა. რა ამ მარტივი მეთოდებით ჩვენ შეგვიძლია რაღაც პატარ-პატარა ან თამაშები, ან ისტორიები ერთმანეთზე გადავაბადოთ და ამოწყოთ. ასევე გვაქვს ივენთი, რომელიც ამუშავდება მაშინ, როცა დავაკლიკავ ამ ობიექტს. მაქვს ივენთი, რომელთაც შემიძლია რომ ვაკონტროლო ფონური ცვლილება, მაგალითად თუ ფონი შეიცვალა ზღვის ფონად, იტყვის რომ რა კარგია შეგულება ან ამ რაღაცა ეგეთი. ასევე შეიძლება ვაკონტროლო მომხმარებლის მხრიდან რაიმე შეტყობინება. და აი თვითონ კონტროლებში გვაქვს კიდე ესეთი თემები, ამასაც განახლავს და მეტი გასარჩევი დიდად არაფერი არის. პირველი არის დალოდება. ეს დალოდება არის, როდესაც მაგალითად მაქვს ორი ცალი ოპერაცია და მინდა რომ პირველ და მეორე ოპერაციას შორის რაღაცა დრო გავიდეს, მანამ სანამ გადავალ მეორე ოპერაციაზე. ამ შემთხვევაში მაგალითად მე თუ მინდა რომ ჯერ 10 ნაბიჯი გადავდგა და შემდეგ რაღაცაზე დავფიქრდე, შემიძლია რომ ეს wait-ის კონტროლი აი ამ ორს შორის ჩავსვა.
ევეითი უწერია ერთი წამი, მაგრამ რა თქმა უნდა შემიძლია რომ შევცვალო. ამ მეთოდით, როდესაც გავუშვება ხოლმე თამარს, ჯერ დაბრუნდება ძველ ვიზუალზე, შემდეგ გადადგავს აცნაბიჯს მარჯვენა მხარეს, შემდეგ ერთი წამი გაჩერდება და მერე გააგრძელებს აი ამ კოდის მუშაობას. ასევე გვაქვს ესეთი კონტროლი repeat, ეს ძალიან კაი რაღაცა არის, აი გამარჯვებაზე განახებთ, როგორი ტიპი არის ეს. ესე ცოტა უცნაური ტიპი არის. და ამას ნიშნავს. რამდენჯერაც წერია გამეორება, იმდენჯერ გამეორებს იმ კოდის ნაწილებს, რომლებიც ჯდება აი ამ ადგილას. ნახეთ, ახლა ეს რო ჩავსვა და რო გავუშვა. დაამთავროს თავის ფიქრი. ნახეთ, space რო დავაკლიკავ. აა, კანიცა. ნუ იდეაში ახლა 10 ჯერ გამეორა, მაგრამ ანუ 20 წამის განმავლობაში შეიძლება გამარჯობა, იმიტომ რომ უბრალოდ გამარჯობა მაქვს ნათქვამი, მაგრამ მე შემიძლია ახლა გამოვიტანო weight-ი. აი აქ. მაგალითად 2 წამის განმავლობაში. და უკვე ახლა როდესაც დავაჭერ, იტყვის გამარჯობას, მე გაჩერდება, მე კიდე იტყვის, მე გაჩერდება და ასე შემდეგ 10 ჯერ გააკეთებს ამას, იმიტომ რომ repeat-ში მიწერი 10. ანალოგიურად თუ რაიმე ოპერაცია გინდათ რომ ჩაციკლოთ, ანუ ბევრჯერ ერთი და იგივე გააკეთებინათ, შეგიძლიათ რომ ეს კოდები ჩასვლეთ repeat განყოფილებაში. თუ გინდათ რომ არასოდეს არ დამთავრდეს, ასეც შეგიძლიათ, ამას ქვია forever. აი ამ forever-ში შეგიძლიათ რომ ჩასვლეთ და მუდმივად გააკეთებს და ამას ქვია forever, ამას ქვია never ending loop, ანუ ჩაიციკლება და არასოდეს არ გაჩერდება მანამ სანამ არ გაჩერდება. ასევე ამას აქვს if შემთხვევები, რომელიც ცოტა უფრო advanced თემა არის, მაგრამ მოდი მაინც განახავთ, თუ მოგიდება შეგიძლიათ რომ გაარჩიოთ. ეს if თემები არის მაგალითად ესეთ შემთხვევა, რომ თუ რაღაცა მოხდება, მაშინ რაღაცა გააკეთოს ამ ობიექტს. აი ამ if-ში ჩდება ხოლმე ეს sensing-ების განყოფილებები, ნახეთ ეს სამკუთხა ფორმის ობიექტი მჭირდება. ამიტომ მოდი აი ამას გადმოვიტან პირველს და ჩავსვა აქ. ახლა ეს რასაც ნიშნავს, არის როგორც იკითხება, არის რომ თუ mouse შევეხები, ან თუ ჩემი ობიექტი mouse შეეხება, მაშინ რაღაცა მოხდეს. ეს რაღაცა შეიძლება იყოს ნებისმიერი რამ, შეიძლება იყოს გაქცევა, გადაადგილება, ყვირილი, რაც ის თქმა, გაქრობა, გაჩენა და ასე შემდეგ, რომელიც აი ამ ადგილას შემიძლია რომ ჩავსვა. ასევე გვაქვს იგივენაირი ობიექტი, ოღონდ ამას ქვია if else. ეს ifelse ნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში თუ მე შევეხები mouse, მაშინ მოხდება ის, რაც მექნება აი ამ ადგილას. მაგრამ თუ მინდა რომ ორი ვარიანტი მქონდეს, პირველი რომ თუ შევეხები რა მოხდეს და მეორე რომ თუ არ შევეხები რა მოხდეს, შემიძლია გავაკეთო ifelse, რომელიც იქნება თუ კი რაღაც მოხდება, მაშინ გააკეთებს ოპერაციას, თუ არ მოხდება, მაშინ მეორე ოპერაციას გააკეთებს. ანუ ორი გზა თუ მინდა მქონდეს, მაშინ გამოვიყენებ ifelse. კიდე ერთი გვაქვს wait until, ანუ დაველოდოთ სანამ რაღაცა არ მოხდება. გვაქვს repeat until, ანუ გამეორდეს მანამ სანამ რაღაცა არ მოხდება. ხო, და ასე შემდეგ, ანუ ამაზონაც აღარ განახებთ. ეს არის ძირითადი რაც გვექნება, თუმცა ეს if-ი ცოტა ზედმეტი არის, ამას შეგვიძლია რომ საერთოდ არ შევეხოთ და ესენი რაც განახეთ, ამაზე შეგვიძლია რომ გქონდეს რაღაცა აქცენტი გაკეთებული. აი ამ მეთოდით ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაც მარტივი თამაშები ავაწყოთ. ეს ბლოკები, კოდის ბლოკები, ანუ თუ კან ჩაულებრივი პროგრამული კოდი დგას და ჩემი აზრით და რა ვიცი, ვინც ასწავლის ყველას აზრით ძალიან კარგი არის დასაწყისისთვის, რომ დაახლოებით მიხვდეთ, რამდენად მნიშვნელოვანი არის კოდში მაგალითად ბრძანებების თანმიმდევრობა, რამდენად მნიშვნელოვანი არის ზემოთ რა წერია და ქვემოთ რა წერია. ეს ასევე გასწავლით იმას, რომ პროგრამული კოდი იკითხება ზემოდან ქვემოთ და ჯერ სრულდება ის, რაც თავში წერია და შემდეგ რაც ბოლოში მაგალითად. და ასე შემდეგ, ეგეთ რაღაც მარტივ ოპერაციებს უფრო ესეთი ვიზუალურად უფრო ლამაზი სახით გავაგებინებთ, რაც ძალიან კარგი არის და შესაბამისად თქვენი პირველი დავალებაც იქნება დაკავშირებული აი ამ საიტთან. ანუ მჭირდება შემდეგი შეხვედრისთვის, რომ თქვენ ამ საიტზე შეხვიდეს და რაღაც ძალიან მარტივი ისტორია ან პატარა თამაში ან რაღაც მსგავსი შექმნათ თქვენი სურვილის მიხედვით. ასევე ამ თემაზე არსებობს ძალიან ბევრი ვიდეო ტიუტორიალი, რომელიც არის აი აქ მენიუში, ნახეთ tutorials. და თქვენ შეგიძლიათ რომ სხვადასხვა ტიპის თამაში აწყოთ აი ამ tutorialების მიხედვით, ანუ აუცილებლად თქვენით გარჩევა არ მოგიწევთ.
თვითონ ამ საიტზეც არსებობს სხვადასხვა ვიდეო ახსნა, როგორ რა უნდა გააკეთოთ და ასევე YouTube-ზე არსებობს კიდე ძალიან ბევრი ვიდეო. Да თუ თქვენ სურვილი იქნება, შეგიძლიათ პირდაპირ რაღაც tutorial-ის მიხედვით გააკეთოთ თქვენი თამაში. ან თქვენ შეიძლება მოიგონოთ რაც გნებობთ. ეს ვიდეოები ძალიან ბევრი არსებობს, ძალიან ბევრი არსებობს და რაღაც ჩემზე საკმაოდ მარტივი არის და კარგად არის ახსნილი როგორ რა უნდა გააკეთდეს ამ საიტის მიხედვით. ასევე ამ ლინკზე არის ერთ-ერთი ჩემ მე როსწავლდი თავის დროზე ის დავალება, შეგიძლიათ ესეც ნახოთ ხოლმე. და მიხვდებით როგორი ნაცადვილი არის და იმედია რომ ამაზე ბევრად კარგს გააკეთებთ თქვენ. თუმცა ამის გაკეთებაში საკმაოდ დიდი დრო დავხარჯე მახსოვს, მაგრამ ძალიან კარგი იყო, ანუ პირადი გამოცდილება მაქვს ამ სანდაკოშებით და ამიტომ გეუბნები თქვენს რომ კარგი არის თქვენთვისაც. იმიტომ რომ ბევრ რაღაცაში რაღაც შესავალი სახით გექნებათ ეს თამაში და ეს აპლიკაცია და თან რა თქმა უნდა შეინახება და შეგეძლოთ რომ გააზიაროთ მეგობრებში და რას თუნდაც რაც სასაცილო ისტორია გააკეთოთ თქვენი მეგობრების შესახებ ან თქვენ შესახებ და რა ვიცი ხარისოთ. მეტი დღეს მე არაფერი არ მაქვს თქვენ შეთქმელი, თქვენ თუ რა გიქხავთ რამე გაუგებარ თუ იყო და ამ შემდეგ მითხარით არ მეგერიდოთ. ერთ-ერთი კი, ერთ-ერთი ყველაზე ისეთი კარგი ენა არის, ბევრ რაღაცას ერგება. ანუ ამ ბოლოს კიდე JavaScript-ი არის ესეთი ენა, რომელიც შემოვიდა, ასევე ბევრ სფეროში არის, მაგრამ ან ჯერჯერობით ერთ-ერთი ყველაზე უნივერსალური და ძლიერ ენად ითვლება, დაცულ ენად ითვლება C#. თან საკმაოდ ან მარტივი არის, ცოტა სირთულისკენ მიდის, ამიტომ ბევრი ადამიანი ამაზე არ მუშაობს და შესაბამისად შეიძლება უდნავ ნაკლებად მოთხოვნადი არის ვიდრე თქვათ იგივე PHP, მაგრამ ანაზღაურება უფრო მეტი არის C#-ზე ვიდრე PHP-ზე, იმის გამო რომ უფრო ნაკლები სპეციალისტი არის C#-ზე. და საიტს C#-ის ენაზე იგივე საათო როგორც საათო. კი, ზუსტად. არა, C# ენა გამოიყენება საიტის ბექენდისთვის, ანუ უკანა მხარისთვის. ვიზუალურ მხარეს ასში ვერც C# ვერ აწყობ და ვერც მეორე რაც გითხარით PHP ვერც იმით ვერ აწყობ. ანუ საიტის HTML, CSS და შეიძლება JavaScript-ი დაგჭირდეს ვიზუალურ მხარესთვის. ანუ ვიზუალურ მხარეს ფიზიკურად C# ვერ აწყობ, იმიტომ რომ ვიზუალური მხარეთაც იწყობა, ის სამი კომპონენტი არსებობს და აქედან ორი კომპონენტი არის აი პროგრამირებისანად არც ითვლება ესეთი კომპონენტები. ხო, HTML და CSS. უფრო ხო, პროგრამირებისანად არ ითვლება ის ორიცალი, მაგრამ ისინი ძალიან საინტერესოა და კარგი არის. მაგრამ თავისუფლად ერთხელ ეკრანს როდესაც გააკეთებ. კი, თუ ორივე გინდა რომ ისწავლო, მაშინ შეგიძლია რომ ფრონტენდზე ისწავლო HTML, CSS-ი, შეიძლება JavaScript-ი დაგჭირდეს ცოტა რთულ საიტებზე და უკანა მხარეს C# თუ გაცოდინება ჩაოლებრივად აწყობს საიტს. ანუ ბექენდის ენები ძალიან ბევრი არსებობს და რაც შეიძლება რომ ერთი ენით გააკეთო, ეს უბრალოდ იგივე შეიძლება რომ მეორე ენითაც გააკეთო. უბრალოდ ზოგენას უფრო თანდაყოლილი რაღაც ფუნქციები აქვს, რაც მეორე ენას არ აქვს და პირიქით. თუმცა აი ისეთი ენა რომ ვთქვათ ერთი აკეთებს და მეორე არ აკეთებს და ეგეთი რაღაცა არ არის, არსებობს. გემოვნების თემა არის უფრო მეტად და რომელ სფეროში მოხვდები, რომელ ენაში მოხვდები თავიდან და მე იმას აკეთებ ხოლმე როგორც ესე. ჩა, კითხვები თუ არ გაქვთ, შეგიძლიათ წავიდეთ. თუ კითხვები გაქვთ, მითხარით, თუ კიდე რამე გაგიჩნდათ, მომწერეთ, ჩემი იმეილი გექნებათ. კი. ხო, აი დოცნატი, ნახე, ანუ C#. როგორ? დაახლოებით კი, დაახლოებით. ანუ დოცნატი არის გარემო, რომელშიც უკვე არის წინასწარ გამზადებული რაღაც კომპონენტები, რომლების გამოგადგება მაგალითად პროგრამების შესაქმნელად. სიტყვაზე, აი როცა C# იცი, შენ როგორც წესი წერ ხოლმე აპლიკაციებს Visual Studio-ს პროგრამაში. და აი ამ Visual Studio-ს პროგრამაში არის შენთვის წინასწარ გამზადებული კოდის რაღაც ნაწილები, იმისთვის რომ შენ ყველა კოდი 0-დან არ წერო ხელით. არსებობს რაღაც წინასწარ გამზადებული ისეთი კომპონენტები, რომლებიც იციან რომ გამოგადგება. ანუ ასე ვთქვათ,
ხო, აი რაღაც დამხმარე ნაწილი არის. ეს გარემო არის უბრალოდ მაგისტრის და ეს გარემო მოიცავს იმას, რომ დამხმარე რაღაცები გაქვს, უკვე მზად გაქვს, ანუ როცა ქნი C# პროექტს, შენ უთითებ რა ტიპის პროექტი გინდა რომ შექმნა. შეიძლება იყოს საიტი ან მობილური აპლიკაცია, ან უბრალოდ კონსოლური აპლიკაცია, ანუ კომპიუტერის აპლიკაცია. და ამას რო უთითებ ეს გარემო ეს .NET-ი თვითონ რაღაც აუცილებელ კოდის ნაწილებს თვითონ გთავაზობს, ან უკვე გამზადებული არის და შენ არ გჭირდება რომ ცარიელი ფურცელიდან დაიწყო წერა. რაღაც გამზადებული კოდები გაქვს, რომ მაგას მე უფრო კარგად ვნახავთ, რომელიც გეხმარება რაღაც რაღაცეებში. ასევე მოიცავს იმასაც, რომ გეხმარება შესაბამის აღმოჩენაში, მაგალითად გთავაზობს თვითონ რაღაც სხვადასხვა მეთოდს, როგორ შეიძლება რომ თქვა ეს პრობლემა გადაიჭრას. ან რაღაც ბრძანების წერას რო იწყებ, რაც უკვე გითხარით, იმ სავარაუდო ბრძანებების სიას გაჩვენებს. მაგალითად, კრო დაუწერო, შეიძლება მაჩვენოს ამ კლზე რა ბრძანებები არის დაწყებული და შემდეგ იმათ შორის ავარჩიონ. და შეიძლება თქვა ზეპირად არ მახსოვდეს, როგორ იწერება ეს ბრძანება, მაგალითად, რა. და ასე შემდეგ, აი ეგეთ რაღაცებში გეხმარება და ამას გთავაზობთ ხოლმე. მაგრამ დღეს C# ვინც ასწავლის ხოლმე, ავტომატურად ყველა რაც მე ვიცი, დოთნეტზე ასწავლის ხოლმე და ეს ორი ცალი ერთი და იგივე ითვლება ხოლმე ჩვენთან, რა. ანუ ვიღაცა ისეთი, ვინც იცის C# და დოთნეტზე არ წერს, ცოტა წარმოუდგენელი არის დღეს, როცა არსებობს უკვე ეს პროგრამა და ეს გარემო, რომელიც გვეხმარება და იგივენაირი ხარდაჭერა სხვა პროგრამებსაც აქვთ, მაგრამ ესე გამოკვეთილი სახელი, როგორც ხა დოთნეტი რო არსებობს, ასეთი გამოკვეთილი სახელი მაგათად PHP-ზე არ არის ხოლმე. Broad ამბობრო PHP ვიცი. ამიტომ ერთი C# თორმეთ ფაქტურად ორ რაღაცას სწავლობ ხოლმე. დამკვეთმა ხშიად არის ის ხოლმე, რომ ეს .NET-ი უბრალოდ დამხმარე რაღაც ფურცელი არის, რომელიც გეხმარება და გონია რომ ორი ენა არის, ზოგს გონია რომ ენა არის და ამიტომ კარგი არის და მეტი ახსნა არ შემიძლია, როცა უკვე დავიწყებთ კოდის წერას, მე უფრო C# მერე კი, ან C# ხო რაღაც საშუალო სირთულის ენა არის და ის C# ნებისმიერ სხვა ენაზე გადასვლა ბევრად უფრო მარტივი არის, იმიტომ რომ ის სხვა ენა ან იგივე სირთულის იქნება, ან უფრო მარტივი. ან ამას თუ გაიგებ, იმათ აუცილებლად გაიგებ. ნუ პირიქით ცოტა რთული შეიძლება იყოს, რაღაცად პითონი თუ დაიწყებ სწავლას, ის ბევრად უფრო მარტივი ენა არის სინტაქსურად, ვიდრე C# და შეიძლება იქიდან აქ ამოსვლა ცოტა გართულდეს და დროში გაიწყოს. პირიქით არა, იმიტომ რომ ეს ფაქტიოდ ეს იმას მოიცავს. ეს შეიძლება რომ თქვა. ხო. ძალიან არ განსხვავდება, ანუ საფუძველი ერთი და იგივე აქვს და მაგ საფუძველი, აი ლოგიკა იგივე აქვს, მაგალითად ბრძანებები იგივე აქვს ძირითადად. აი მაგ ჩვენ ვისწავლით ისეთ კოდს, რომელიც ჭირდება როგორც თამაშის დაწერას, ასევე საიტის დაწერას, აპლიკაციის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ყოველს რაღაც ერთი საფუძველი აქვს, რა ერთი რაღაც საძირკველი აქვს, რომელიც ჭირდება. აი მე მაგალითად აი ამის შემდეგ თუ მოგინდება რომ წახვიდე საიტების საწყობაზე, იმას აი ამ არსებულ ცოდნას რაც გექნება, კიდე რაღაც მიდგომები უნდა დაამატო. ეს თვითონ ახალი კოდი კი არ იქნება და კოდის ახალი ნაწილი კი არ იქნება, აი მიდგომა იქნება მაგალითად საიტზე რომ თავარი გვერდი გააკეთო, აი რა ნაწილში უნდა ჩაწერო ეს კოდი და როგორ უნდა წამოიღო ინფორმაცია, როგორ დაგაუშვო და ასე შემდეგ. აი რთული არ არის ხოლმე, რა თუ აი ამას კარგად გაიგებთ და აითვისებთ და თუ მიხვდებით რომ იცით, აი მე უკვე ნებისმიერ სფეროში გადავსვლა უკვე არანაირი პრობლემა აღარ არის, იმიტომ რომ ეს არის თავარი, რაზეც მე ყველაფერი არის დაშენებული ზემოთ. აი შეხვდებით 4 შაბათს ისევ იგივე დროს. კარგად, მადლობა.